მშვიდობისა დღეს პარასკევია თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს. რა ფუნქცია აქვს სკოლა-პანსიონს, რატომ უწევს ასობით ბავშვს სწავლა და ცხოვრება? რა სulis კანონში შესული ცვლილებები, რომლებიც უკვე სექტემბრიდან ამოქმედდება. დღეს 1146 ბავშვის ბედზე და მომავალზე ვლაპარაკობთ რეალურ სივრცეში. და ვიდრე სტუმრებთან ერთად გავშლით თემას, რამდენიმე რეპორტაჟიდან ერთ-ერთი ვნახოთ, რომელიც მერიშიხაშვილმა ხარაგაულის რაიონში გადაიღო. ბავშვებს საუბარს უტარებთ. ყველაფერზე, თუ გინდათ სისუფთავეზე, როგორ უნდა მოიქცენ, უფროსებს როგორ უნდა მოიქცენ. 5-10 წუთი ყოველდღე ვესაუბრებით დილით. წიგნებსაც უკითხავთ საჭიროების მიხედვით, რაც ჭირდება ახლა. ყველა ბავშვი ერთნაირი არ არის. ჩვენ გვყავთ ძალიან ისეთი ბავშვებიც, რომლებიც ცოტა ძნელად ახსოვსდელები არიან. იმ ბავშვებთან განსაკუთრებით მუშაობთ. სახლში. აქ მარტო რჩები ხო და კიდე არიან სხვა ბავშვებიც შემოგვიდეს. შენ დები ან ძმები ხარ სწავლობენ აქ? კი, მორის. და ყველა აქ ხართ ხოლმე შემოგვიდეს. ზოგშობილს იმიტომ მოყავს რომ ვერ დაიმორჩილა სახლში და ჩვენ ვიმორჩილებთ უფრო აქ. კი არ ვუყვირი ვარ ჩვენ და არც გვაქვს იმის უფლება ვუყვიროთ და არ ვჭით ბავშვებს. რომ გაკვეთილს არ დაისწავლის, გავაგზავნით ბიბლიოთეკაში, აბა შენ ეს წიგნი უნდა წაიგითხო. წავა ბავშვი წაიგითხავს იმ წიგნს. და რა ვიცი, აბა გვაქვს სხვადასხვა მეთოდები. მე სულ ვარ აქ 9 წელი. შევიტყო რომ კარგი სკოლა არის, კარგად ხსნიან და გვირლია სულ ყველას არ გვაკლებენ არაფერს უმრავლობას. და ვიმირჩენოდა რომ აქ მესწავლა მე. და დედაჩემსაც აქ ირჩევა და იმიტომ იმის საშუალება არ ქონდა რომ იქით გვესწავლა და ამი. ჩვენ არ ხავს რომლება მოკლებული ბავშვები ასეთ შემთხვევაში. იმიტომ რომ ამ ბავშვებს ან ყავთ დედა, ან ყავთ მამა, ან ყველას აქვს თავთავისი ოჯახი. უბრალოდ არ აქვს საშუალება ამ ბავშვებს მიაქციონ ყურადღება, უჭირთ ძალიან უკიდურესად გაჭირვებულები არიან, სოციალურად დაუცველები არიან სულ ყველა და შესაბამისად ურჩევნიათ რომ როგორც ასევე რა ქვია ბავშვების მომსახურებისთვის, სწავლის ხარისხის ზრდისთვის და ბევრი სხვა რამისთვის, რომ ბავშვებმა ოჯახში მიტოვებულნი არაფერი მოიწვიონ, იყვენ განთავსებული ჩვენ სკოლა-პანსიონში. ეს არის მეორე ბიჭები, სარკეპის საბანი იყო და მოახერხეთ რომ ეს სარკე გავიკეთებინა ბიჭებისთვის და სარკე გოგონებისთვის. არის ოჯახი სოციალურად დაუცველი, მოაქვს ცნობა მუნიციპალიტეტის ასე ვთქვა გამგეობის წუნებულიდან რომ ოჯახი უკიდურესად გაჭირვებული არის, არ ყავს ან დედა ან მამა და ასეთ შემთხვევაში ღებულობთ გადაწყვეტილებას ამ ბავშვის პანსიონში ჩარიცხვის. აქეთ მეორე მხარეს ყავს გოგონები. აქ არის გოგონები განთავსებული. ამ ოთახში აქ არის 13 სადინო ოთახი. ჩვენი სკოლა სანამდე სკოლა-პანსიონად ჩამოყალიბდებოდა ობორი და მზრუნველობას მოკლებული კეცხის სკოლა-ინტერნატი იყო.
ობოლი და მსრულებას მოკლებული ბავშვები. ამ პანსიონში, როგორც გავიგეთ, ცხოვრობენ ბავშვები, რომელთა ოჯახებს უკიდურესად უჭირთ ან რთულად ახსაზრდელი ბავშვები არიან. რაც თავისთავად ძალიან საყურადღებო ასპექტია და ამაზე ჩვენ ცოტა ხანში საგანგებოდ შევჩერდებით, მაგრამ პირველ რიგში რომ გავერკვეთ, ამ პანსიონის მაგალითზე რა შეიცვლება კანონში ცვლილებებით, ანდრო ეს არის პირველი შეკითხვა თქვენთან. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ამ კონკრეტული პანსიონის შემთხვევაში არაფერი არ შეიცვლება. შეიცვალა კანონი ცოტა ხნის წინ, საუბარია კანონზე საღვთო საქმიანობის ლიცენზირების შესახებ, რომელმაც, რამოდენიმე მნიშვნელოვანი რამ შეცვალა, მათ შორის განსაზღვრება თუ რას გულისხმობს ბავშვზე ზრუნვა. მანამდე თუ ეს გულისხმობდა, ვთქვათ, მშობლის მიერ მიტოვებულ ბავშვზე ზრუნვას, ეხლა ის გულისხმობს ნებისმიერ ბავშვზე ზრუნვას. აღიარებულია ეს ბავშვი მიტოვებულად თუ არა, რომელიც გრძელდება 24 საათიან რეჟიმში 3 თვეზე მეტი ვადით წლის განმავლობაში. მაგრამ ამ კანონის მოქმედება არ ვრცელდება ბორის პანსიონზე, ასევე არ ვრცელდება 4 სხვა სკოლა-პანსიონზე, რომელიც ჩამოყალიბებული, დაფუძნებული იქნა განათლების სამინისტროს მიერ. ასე რომ ბორის პანსიონისთვის არაფერი არ იცვლება, აბსოლუტურად. იცვლება სხვა პანსიონები. რა ფუნქცია ეკისრება დღეს სკოლა-პანსიონებს, როდესაც ქვეყანაში დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი ფაქტიურად დასრულებულია? სკოლა-პანსიონის მთავარი ფუნქცია უზრუნველყოს განათლების პრობლემის მოგვარება. არსებობს სკოლა-პანსიონები მაღალმთიან რეგიონებში, იქ მათი არსებობა გამართლებულია იმით, რომ სხვა საშუალებით ვერ აწვდი იმ ბავშვებს განათლებას, რაც მათი კონსტიტუციური უფლებაა. არსებობს სკოლა-პანსიონები განსაკუთრებული საგანმანათლებლო საჭიროების ბავშვებისთვის, რომლებიც სხვაგვარად, ანუ ჩვეულებრივი ინკლუზიური განათლების პირობებში ვერ იღებენ განათლებას და ეს ხდება, მათი განთავსება ხდება სპეციალისტების რეკომენდაციით. ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ განათლების პრობლემა იყოს გადაჭრილი. ბორის მაგალითზე ჩვენ დავინახეთ, რომ ცალსახად ამბობს ამას ის ბატონი დირექტორი, რომ ისინი ემსახურებიან სოციალურად გაჭირვებულ ოჯახებს. ხო, მაგრამ ეს ხომ ნაწილობრივ კი არა და სრულიად სახელმწიფოს პრეროგატივაა, თქვათ, რომ აი სოციალურად დაუცველ ოჯახებს დაეხმაროს სახელმწიფო. რა ფორმით გააჩნია? სწორედ ამას ფორმებზე საუბრობთ. ამ ბორის მაგალითზე ჩვენ ვხედავთ, რომ ბავშვი გამოდის ოჯახიდან, მიდის სადღაც სხვაგან საცხოვრებლად, 16 ბავშვზეა საუბარი, არ დაგავიწყდეთ და ამ ბორის პანსიონზე წელიწადში 100,000 ლარი იხარჯება. 16 ბავშვის ოჯახს რო გადაუნაწილო წლის განმავლობაში 100,000 ლარი, როგორ გონიათ ვერ იზრუნებენ ის მშობლები? რა თქმა უნდა, თუ სხვა რამესთან არ გვაქვს პრობლემა, თუ ეხა მოძალადე ოჯახი. და ასეთ შემთხვევაში რა ხდება? სოციალური სამსახური ვერ ხედავს ამ ბავშვებს თუ აი რა პრობლემაა? სოციალური სამსახური ვერ ხედავს ამ ბავშვებს. სიუჟეტიდანაც ჩანდა, რომ გადაწყვეტილებას ამ ბავშვების აქ ჩარიცხვაზე იღებს დირექტორი და სოციალური სამსახური არანაირად არ მონაწილეობს ამ პროცესში. არადა, როდესაც სოციალურ პრობლემასთან აგვაქვს საქმე, გნებავთ ოჯახური დისფუნქცია, გნებავთ სიღარიბე, პირველ ყოვლისა იქ უნდა ერეოდეს სოციალური სამსახურები და შესაბამის პასუხებს პოულობდნენ. არა სკოლა-პანსიონში განთავსება ბავშვის, არამედ ადგილზე რაღაცნაირად გაძლიერება ამ ოჯახის, რომ არ იყოს საჭირო ამ ბავშვის დაშორება მშობელთან. თუ საჭიროა დაშორება, მაშინ სკოლა-პანსიონზე არ უნდა იყოს საუბარი. არის სხვა ფორმები, არის სხვადასხვა ფორმები, ლიცენზირებული ფორმები უკვე, რომლებიც მაგ შემთხვევაში უკვე საქმე გვაქვს მშობლის მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთან. ანუ თუ არ ზრუნავს, ან ვერ ზრუნავს რაღაცა მიზეზით და აძლიერებ, მაგრამ ეს მაინც არ ცვლის ამ მშობლის მდგომარეობას ან ზრუნვის ხარისხს, მაგ შემთხვევაში ისევ სოციალური სამსახური უნდა ერეოდეს, ოღონდ ანაცვლებდეს ამ ოჯახს რაღაცა სხვა პირველ ყოვლისა ოჯახური ფორმით. ლიცენზირებაზე ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით, ბატონო ანდრო. გაბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, განათლების სამინისტროს მიერ დაფუძნებული სკოლა-პანსიონები ამ ახალ კანონმდებლობას არ გაიზიარებენ? რამდენად არის ეს სწორი?
მოგესალმებით, ვეთანხმები ამ დროს, რომ არსებული კანონმდებლობა, როდესაც ძალაში შევა, არ გავრცელდება განათლების სისტემაში არსებულ სკოლა-პანსიონებზე. თუმცა მინდა ცოტა დავაკონკრეტო განათლების სამინისტრო ამ ეტაპზე პასუხისმგებლობას იღებს მხოლოდ 8 სკოლა-პანსიონზე და ამის დაფინანსებას უზრუნველყოფს. ანუ იმის თქმა მინდა, რომ დღეს განათლების სისტემაში არსებული საჯარო სკოლები, გარკვეული საჯარო სკოლები, ეს არის 8 საჯარო სკოლა, რომელიც განათლების სამინისტროს მხარდაჭერით ახორციელებს პროგრამულ დამატებით დაფინანსებას და ეწევა 24 საათიან მომსახურებას. ოღონდ ეს პროგრამები ეხება მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეების განათლების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფას. რაც შეეხება დღეს ვნახეთ ბორის სკოლის მაგალითი, განათლების სამინისტრო ამ შემთხვევაში პასუხისმგებელია მხოლოდ საჯარო სკოლის ფუნქციონირებაზე და არ აქვს პასუხისმგებლობა არც ფინანსური, არც მონიტორინგის კუთხით პანსიონის მომსახურებაზე. ანუ თქვენ მხოლოდ განათლების ნაწილში ერევით და არა თქვა განაჩენ მხოლოდ განათლების ნაწილში. ერთი რამ უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ დღეს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროდან ჩვენ არ გვყავს სტუმრები, რადგან მათ რამდენადაც ვიცი აქვთ ტრენინგი ლოპოტაზე, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იქნებოდა ერთი ადამიანის ასეთ შემთხვევაში გამოშვება გადაცემაზე მოპასუხეთ, რადგან არის თემები, რომლებიც იკვეთება, თქვა ასეთ შემთხვევაში არის როგორც ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს თქვა აუცილებლობა ყოფნის და პასუხის გაცემის და ასევე თქვენი, მაგრამ თუ სწორედ ის ნაწილი, რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად გვაინტერესებს, მათი პრეროგატივაა, კარგი იქნებოდა და სასურველი იქნებოდა, რომ ისინი არ ყოფილიყვნენ. მინდა აღვნიშნო, რომ დღესდღეობით დაიწყო, ასე ვთქვათ, დიალოგი განათლების სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის და ჩვენი და საერთოდ ამ პოლიტიკა იცვლება იმ მიმართულებით, რომ გვინდა, რომ ეხა მუშავდება უბრალოდ მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც მოხდება ამ ბავშვების შეფასება და დადგენა რეალურად ეს ბავშვები არიან ზრუნველობა მოკლებული, სოციალურად დაუცველი თუ ასე შემდეგ. და სწორედ შემდეგი ნაბიჯი ჩვენი თანამშრომლობის ჯანდაცვის სამინისტროსი იქნება ის, რომ მოუძებნოთ ალტერნატიული სერვისი ამ ბავშვებს. განათლების სამინისტროს მიზანი არის, როგორც ანდრომ აღნიშნა, განათლების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა ამ ბავშვებისთვის. ზრუნვის ნაწილი ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს პასუხისმგებლობა, მაგრამ ამჯერად შეიცვალა უკეთესობისკენ პოლიტიკა და მიზანი არის, რომ შესაბამისად მოხდეს ამ ბავშვებისთვის საუკეთესო გარემოს შერჩევა. ამ მიმართულებით შემიძლია ვთქვა, რომ დაიწყო თანამშრომლობა განათლების სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის. კანონი 2017 წლის 1 სექტემბერს უნდა შევიდეს ძალაში. როგორ ფიქრობთ, მოესწრება ვთქვათ ამ პერიოდისთვის უკვე რაღაც არის სურვილი, რომ სწორედ მე ხა მემორანდუმის ტექსტის სრულდება ამის მუშაობა და უნდა მოეწეროს ორ მინისტრს შორის მემორანდუმს ხელი და ამის საფუძველზე ერთობლივი სამუშაო ჯგუფი შედგება, რომელიც მოახდენს ამ ბავშვების შეფასებას. ნიკო, მაინტერესებს თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, თქვათ როგორ ფუნქციონირებს ბორის სახლი, მისთვის ფაქტიურად არაფერი შეცვლილა, მხოლოდ სახელი შეიცვალა, იყო კიცხის, ახლა გახდა ბორის. რა შეიცვლება, თქვათ ამ ბავშვებისთვის და როგორ ხდება ამ პანსიონში ბავშვების მოხვედრა? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი პრობლემები აქვთ იქ მოსახლეებს. არის მაგალითად ოჯახი, სადაც 2 ბავშვია და დედაც უდათ არის, მამა არ არის, ოჯახში ან გარდაცვლილი, ან წასული, ან პირიქით. და ჩემი ხედვით მე გამგებელი ვარ და ვხედავ, რომ ეს არის ძალიან დიდი სიკეთე, რაც იქ ხდება. კვირის დღეებში ისინი არიან ინტერნატში, შაბათ-კვირას სახლში არიან, ასევე დღესასწაულებზე. ჩვენ გეთანხმებით ვიხდით 100,000 ლარს წელიწადში, მაგრამ არ მგონია, რომ ის 100,000 რო ამ ოჯახებს დააურიგოთ, ანუ განაწილდეს. ვინმე რომელიმე ორგანიზაციამ ეს გააკეთოს, აიღოს თავის თავზე, იგივე ეფექტი ექნება ამ ბავშვებისთვის. რატომ ფიქრობთ, რომ არა? სოციოლოგიურად თვითონ იქ გარდა ინტერნატისა არის საშუალო სკოლა, მოგეხსენებათ და ადაპტაცია მათი ხდება ერთმანეთთან, დიდი სივრცეა ფიზიკურად.
შემოღობილი ტერიტორიაა, ძალიან ლამაზი, ძველი, დაახლოებით 60 წლის წინ არის აშენებული ეს ბორის საჯარო სკოლა. მე მგონია, რომ ამ ბავშვებისთვის ეს არის დიდი საჩუქარი. მე 9 თვეა რაც გამგებელი ვარ და რამოდენიმეჯერ ვარ ნამყოფი მინდა ვთქვა გულახდილად, გულწრფელად, იმიტომ ძალიან დიდი რაიონია ჩვენი, სულ 3ჯერ ვიყავი მაგ სკოლაში და ვთვლი, რომ ეს უნდა იყოს ესე. ჩემი ხედვა თუ გაინტერესებთ. გასაგებია, თუმცა მაინც გვაინტერესებს სახელმწიფოს ხედვა, რა პირობებში, როგორ უნდა იღებდეს ლიცენზია სკოლა-პანსიონი და უნდა იყოს თუ არა ეს საერთო ყველასათვის, თუ ჩვენ სისტემაზე ვსაუბრობთ. სკოლა-პანსიონის საქმიანობა, რა თქმა უნდა, დასაშვებია. ლიცენზირებადი აუცილებლად უნდა იყოს და მიდგომა უნდა იყოს ძალიან დიფერენცირებული, იმიტომ რომ სკოლა-პანსიონი არსებობს სხვადასხვანაირად. ხა მინდა დაუბრუნებ ბორის სკოლა-პანსიონს, ვერაფრით ვერ დაგეთანხმებით, ბატონო, ვერაფრით ვერ დაგეთანხმებით. 100.000 ლარი იხდის 47 ადამიანის ხელფას და კომუნალურ გადასახადებს. საჭმელსაც კი არ აფინანსებს ბორის სკოლა-პანსიონისთვის ეს 100.000 ლარი. კიდე დამატებით საჭმელს იღებს ეს პანსიონი როგორც ჰუმანიტარულ დახმარებას. 16 ბავშვზეა საუბარი. 16 ბავშვზე. თუ სახლში მათი დაბრუნება შეუძლებელია, შაბათ-კვირას რატო უშვებთ მაშინ? ესეც ლოგიკური კითხვა ჩნდება, ხო? ვერაფრით ვერ დაგეთანხმებით. 100.000-ით მე შევცვლიდი ნახევარ წელიწადში ამ ბავშვების ცხოვრებას უკეთესობისკენ, შეუდარებლად, ისე რომ არამც თუ თვითონ არ მობრუნდებოდნენ, თქვათ, ეს ინსტიტუციური ტიპის დაწესებულებაში, მათი თაობებიც არასდროს იფიქრებდნენ, არასდროს არ მოხვდებოდნენ ამ დაწესებულებაში. ამიტომ ვერაფრით ვერ დაგეთანხმებით. კარგი ნამდვილად არაფერი არ ხდება ამ ბავშვებისთვის. შეიძლება გაცილებით უფრო ეფექტიანად ამ ფულის დახარჯვა. რაც შეეხება ლიცენზირებას, უნდა იყოს ლიცენზირებული ესეთი დაწესებულებები და ჩემი ორგანიზაციის ჩართვა ზუსტად ამ საკითხებში იყო იმით განპირობებული, რომ ჩვენ ხედავდით, რომ არსებობდა დაწესებულებები, რომლებშიც ცხოვრობენ ბავშვები, მშობლებისგან მოშორებით და მათზე არანაირი ზედამხედველობა არც ერთ უწყებას არ აქვს. ეს ბავშვები ბიოლოგიური მშობლებისგან მოშორებით არსებობენ. ამით იყო განპირობებული, რომ ჩვენ ვთქვით, რომ კი, რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, ლიცენზირება როგორ უნდა გაკეთდეს, აუცილებლად მოსაფიქრებელია. ოღონდ ძალიან ბევრი განსხვავება არის მაღალმთიანი სკოლები, აგერ ხედავ მაღალმთიანი სკოლები. სწორედ მათ მინდა ახლა დაუთმოდ, რომ ხო, არის ბარისახოს, შატილი, ყაზბეგი, ბატონ ჩემო, იქ საირხე არის ესეთი, სადაც გადაადგილება უბრალოდ შეუძლებელია, ხო, ზამთრის დროს. და სხვა არაფერი კრეატიული არ არსებობს, ვერ მიაწვდი განათლებას. არის რელიგიური ტიპის დაწესებულებები, სადაც მოხვედრა განპირობებულია იმით, რომ მას უნდა რომ რელიგიური ცხოვრება, რელიგიური განათლება შეიძინოს საშუალო განათლებასთან ერთად. თუმცა ალბათ აქ ასაკსაც აქვს მნიშვნელობა, როცა ადამიანი თავად იღებს გადაწყვეტილებას, რა ტიპის თუნდაც რელიგიური განათლება უნდა რომ მიიღოს. ზუსტად ეს ჩვენ როდესაც რეკომენდაციებს წევდით, ამასაც ვითვალისწინებდით, რომ აქვს ადამიანს უფლება, რომ რელიგიური განათლება მიიღოს, რელიგიურად იცხოვროს. ოღონდ ყოველთვის არის სასწორზე ის თქვა, რა ასაკიდან შეიძლება მიეცეს საშუალება, რომ ოჯახის საპირწონეთ, თქვათ, დადგეს რელიგიური აღზრდა. და არის ამის მაგალითები მსოფლიოს მასშტაბით. არის სპეციალიზირებული სკოლებიც, ეხა კომაროვი მახსენდება მაგალითად, რომელიც ასევე განათლების ამის დროს დაფუძნებული, რომელსაც ასევე აქვს პანსიონური მომსახურება, რომელსაც ასევე არ ვრცელდება, თქვათ, აი ამ კანონის ცვლილებების მიხედვით არანაირი სტანდარტი, თუმცა ეს რაღაცა განსაკუთრებული ფენომენია, იმიტომ რომ იქ ვერ მოხვდები თუ იმ რაღაცა მინიმალურ გამოცდებს არ ჩააბარებ და თუ ეს მათემატიკური უნარჩვევები არ აქვს, ხო? ანუ შეიძლება ესეთი დაწესებულებების რეგულირება სხვა კუთხით, აი ამ იქ მოხვედრის კუთხით. იქაც არის საკითხები, ვთქვათ, რა ასაკის ჯობია, რომ მოხვდეს, თავად კომაროვის მესვეურები იტყვიან, რომ ვთქვათ, მე-7 კლასის ასაკიდან ხვდებიან იქ ბავშვები. დღეს არც ახალი კანონით და არც ძველი კანონით ეს არ რეგულირდებოდა და ისევ სკოლის მიერ რეგულირდება, ვის მიიღებს პანსიონურ ნაწილში და ვის არა. ვიღაცა შეიძლება უარი ეთქვას, ვიღაცა შეიძლება დაიწყოს ცხოვრება სკოლა-პანსიონში.
ანა, ჩვენ ახლა ნახეთ სიუჟეტი, სადაც არიან პატარა ბავშვები, ძირითადად თქვა, აი 5 წლიდან ზევით. როგორ ფიქრობ, აი თქვა, რა ასაკიდან შეიძლება რომ ბავშვები აი ასე ვთქვათ პანსიონში ხდებოდნენ, გარდა იმ გამონაკლისის შემთხვევებისა, რაც მაღალმთიან რეგიონებს ეხება, ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ, მაგრამ როგორ ფიქრობ, აი რამდენად არის ვთქვათ ეს დიფერენცირება აუცილებელი ამ ტიპის ვთქვათ სკოლა-პანსიონებში? მოგესალმებით პირველ რიგში, მაყურებელს მივესალმები. მოდი შევსახოთ იმაზე, რომ არც ერთი ტიპის პანსიონატში ბავშვის ყოფნა ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესი არ არის. რატომ ხდება და საიდან მოდის და რა მიზეზების გამო არის რეალურად დღეს ეს ათასობით ბავშვი სხვადასხვა ტიპის პანსიონატში, ეს არის სერიოზული პრობლემა და დღეს უნდა ვილაპარაკოთ, როგორ მივაღწიოთ იმ დონემდე, რომ ეს ბავშვები აღარ ცხოვრობდნენ არც ერთი ტიპის პანსიონატში. ისინი ცხოვრობდნენ ოჯახებში. ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი. აქედან გამომდინარე, დღეს ეხა ჩვენ აქაც მოვისმინეთ ბევრი ვერსია იმის შესახებ, ვისი ბრალია, ერთი უწყება მეორესკენ იშორს ხელს, რაღაც ისეთი ფლეშბექივით მქონდა უკაცრავად და გამახსენდა წარსული პერიოდი რამდენიმე წლის წინ, როდესაც ზუსტად იგივე ტექსტს ვისმენდით, რომ მაგალითად იყო პერიოდი, როდესაც სრულად განათლების სისტემას ეკუთვნოდა ბავშვზე ზრუნვა, მაშინ არაფერი არ გაკეთდა. მერე გადავიდა ჯანდაცვის სისტემაზე, არც მაშინ არაფერი არ გაკეთდა. აი ეს მუდმივად კინკლაობა ორ უწყებას შორის რეალურად წარმოადგენენ ისე, როგორც ეს იყოს ჩვენი პრობლემა, მოქალაქეების პრობლემა და განსაკუთრებით, როცა სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები ბავშვებზე ლაპარაკობენ და ყოველთვის ესეთ თავს ამ ბავშვების, ეს ბავშვები. თითქოს რაღაც განივთება ხდება იმ ბავშვების, რომლებიც ცხოვრობენ იმის გამო, რომ სახელმწიფო არის უმოქმედო, ყველაზე მსუბუქი სიტყვა რომ გამოვიყენო, ცხოვრობენ ოჯახებისგან მოწყვეტილი, სრულიად არაადეკვატურ პირობებში. ეხლა ეს თქვენ რაც გაუშვით ეს კადრები მახსენებს წინა წლებში ბავშვთა სახლების, ბევრი ბავშვთა სახლი რო იყო იმის ინფრასტრუქტურას და ეს იყო ძალიან ბნელი წარსული, რომლის დეტალები შემორჩენილია და ეს სახლი ერთ-ერთი ასეთი დეტალია. და როდესაც ამ ბავშვებზე ვლაპარაკობთ როგორც უკაცრავად, მაგრამ ჩამოწერილ მოქალაქეებზე, ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ვიქნებით კონსტრუქციულები ასეთ ადამიანებთან. ბევრი წლის წინ დავიწყეთ ლაპარაკი, რომ კანონმიღმაა ეს სახლები დარჩენილი. იმაზე ლაპარაკი, რომ ჯანდაცვა არ აკეთებს არაფერს და განათლების ბრალი არ არის, მე მგონი, რომ მინიმუმ არის არაკეთილსინდისიერი საქციელი მოხელეების მხრიდან. იმიტომ რომ ამ ბავშვს ამ პასუხს გავცემთ ჩვენ ყველანი, რომ ის უამრავი მათგანი გაიზარდა, ეხლა სრულწლოვანები არიან. ბევრი მათგანი ქუჩაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ გარდა ცხოვრების არაადეკვატური პირობებისა, როდესაც ისინი ტოვებენ დაწესებულებას, მერე არც კი ერთი პროგრამაც კი არ არსებობს, სად შეიძლება წავიდეს ესეთი ბავშვი. მაგრამ მე ვიცი, სადაც მიდიან ეს ბავშვები ქუჩაში და დიდი ალბათობით პენიტენციურ სისტემაში. და ძალიან მაღალია კიდევ სიკვდილიანობა ქუჩაში ანტისოციალური ქცევის ლოგიკური გამოვლინების გამო. აი აქ არის პრობლემა და მე მგონი უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რატომ ხდება ეს. ჩემი მოსაზრებით მოკლედ რომ მოგახსენოთ, ყველა ტიპის პანსიონატა, ეს იქნება თქვათ რელიგიური ნიშნით განსაზღვრული, ეს იქნება თქვათ სოციალური ნიშნით თუ სხვა ნიშნით, განათლების ნიშნით. პასუხისმგებელი არის სახელმწიფო. როდესაც რელიგიურმა ორგანიზაციებმა დაიწყეს ბავშვებზე ზრუნვა, ეს იყო იმ პერიოდისთვის რეალურად სახელმწიფოს უმოქმედობის ჩანაცვლება, რაც არ არის ბუნებრივი და არ არის ნორმალური სამართლებრივ სახელმწიფოში, მაგრამ ბავშვების ალტერნატივა იყო ქუჩაში დარჩენა და სახელმწიფომ სრული ესეთ სიამოვნებით მიაჩეჩა სხვადასხვა ტიპის რელიგიურ დაწესებულებებს ბავშვები. რაც შეეხება თავად რელიგიურ ნიშნით აღზრდას, ძალიან მნიშვნელოვანია ზღვარი გავალოთ იმაში, როდის წვეტენ მშობლები ბავშვების მაგივრად. ან ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ ცალკე. ბოლოწინადებას ვიტყვი, მაშინ მნიშვნელობა აბსოლუტურად არ აქვს. ვინ არის პასუხისმგებელი ჩვენთვის? განათლება, ჯანდაცვა, შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ ვინმე სხვა. და მემორანდუმზე, ეხლა მე ეკას მიმართ ჩემი პატივისცემა, მან ძალიან კარგად იცის, მაგრამ მან ასევე იცის, რომ ბევრი წელია იგივე თემაზე ვლაპარაკობთ და ჩვენ მემორანდუმს ვერ დაველოდებით. ეს ბავშვები, ამათი ცხოვრებაა ეს. რაღაცნაირად დისტანცირდებით ხოლმე ამ ბავშვებიდან, მგონია, რომ ისინი სადღაც არიან და ბოლოწინადება ბოდიში გამიგზავნებთ. ბატონო, მე ასევე არსებითად შეგეწინააღმდეგებით იმაში, რომ აი ამ გვარი
ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესის საწინააღმდეგო ინფრასტრუქტურა და კონცეფცია დიდი ზომის ბავშვთა სახლის იყოს საჩუქარი ბავშვისთვის. ეს არის წყევლა ბავშვისთვის. ანა, სხვადასხვა ჩვენ ახლა გვაქვს კიდევ ერთი სიუჟეტი მომზადებული, მე აბსოლუტურად მინდა შემოგთავაზოთ ეს სიუჟეტი. ეს სწორედ იმ კუთხიდან არის, სადაც აუცილებლობა მოიტანა ამ ტიპის პანსიონატის არსებობა. ნახოთ მოდით სიუჟეტი და მერე განვაგრძოთ ამ თემაზე. მე ახალი გადმოსული ვარ. რატო გადმოხარ? მე 4 კლასამდე იყო იქ. რატო გადმოხვედი? შობლებმა გადაწყვეტეს. ამიტომ მეც მინდოდა. ეხლა არჩევანის გაკეთების საშუალება რო გქონდეს, სადი პიტი აქ დარჩებოდი თუ ისე წავიდე? აქ დარჩებოდი. რატო? ნონსენს. ჩემი დედა ყველა გაიზარდა და მეც მომიდა რომ აქ მესწავლო. დედა კონკრეტ მომვანა. შობლი. შენ რომელი გირჩევნია? ეს. აბა რომელი შენი საწოლი? ჩემი საწოლი არის ეს. რამდენი ხანია რაც პანსიონში ხარ? რამდენი ხანია და 3. ანუ რაც სწავლა დაიწყე, მას შემდეგ პანსიონში ხარ, ხო? და მოგწონს პანსიონში ცხოვრება? რატომ მოგწონს? ჩვენ აქ გვაჭმევენ და გვასმევენ. და სწავლის თვალსაზრისით? ეგეც კარგია. სახლში რამდენი ხანში ერთხელ მიდიხარ ხოლმე? 2 შაბათამდე. და გინდა რომ ეს დღეებიც სახლში იყო ხოლმე? 2 შაბათიდან ბარასკევში. არის ის ხოლმე შუახევის სკოლა-პანსიონი გათვალისწინებულია 90 ბავშვისთვის, ამჟამად სწავლობს 46 ბავშვი, რომელიც სარგებლობს პანსიონის მომსახურებით. პანსიონის ბავშვების რაოდენობა პანსიონის მშენებლობის დროს განისაზღვრა გამოკითხვით მოსახლეობის, ანუ იმ სოფლების, მშობლების გამოკითხვით, რომლებიც ისარგებლებენ სამომავლოდ ამ პანსიონით. მათი სურვილი იყო, რომ ბავშვებს ჰქონოდათ პანსიონური მომსახურება, ვინაიდან სოფლები, საიდანაც ეს ბავშვები სარგებლობენ პანსიონური მომსახურებით, არ აქვს შესაბამისი საფეხურები, სადაც გააგრძელებენ სწავლას. არის ძირითადად ეს ისეთ სოფლები, სადაც არის დაწყებითი საფეხურები და საბაზო საფეხურები, არ აქვს საშუალო საფეხურის სკოლები და ეს ბავშვების რაოდენობით, ამ ბავშვების რაოდენობით განისაზღვრა ძირითადად ის კონტინგენტის რაოდენობა, რაც უნდა ყოფილიყო სამომავლოდ დაახლოებით. ირმა, თუ შეიძლება გადავცეთ ირმას მიკროფონი. ირმა, თქვენ სწორედ მაღალმთიანი რეგიონიდან ჩამობრძანდი, თქვენ ხართ მშობელი ბავშვისა, რომელიც სკოლა-პანსიონში სწავლობს. აი, რა იყო თქვენი мотиваცია, როდესაც თქვათ ბავშვი აღმოჩნდა ასეთ სკოლა-პანსიონში? მოგესალმებით ყველას, მაყურებელს, სტუდიაში ყველას. პანსიონში ჩემი ბავშვების, ორი ბავშვის მოხვედრა ანუ ყოფნა განაპირობა იმან, რომ ჩვენი სოფელი, სადაც მე ვცხოვრობ, დაახლოებით 15 კილომეტრით დაშორებულია და ამ სკოლაში, სადაც ბავშვები სწავლობენ, ზუსტად ეს მოსწავლეთა ხელშეწყობის ცენტრი პანსიონი რაღაც 10 მეტრის დაშორებით არის, ანუ სკოლასთან ძალიან ახლოს.
და როდესაც გაკვეთილები მთავრდება სკოლაში იწყება სხვადასხვა მეცადინეობები, სხვადასხვა, ანუ ბავშვები თუ სახლში დაბრუნდებიან იმ სკოლის ტრანსპორტით, ისინი ვეღარ ივლიან იმ რაღაცა არის ხრიდოლის წრე, არის მუსიკის წრე, ცეკვის და ძალიან დიდი წარმატება აქვთ ამ განხრით, როგორც ბიჭს, ასევე გოგოს. სკოლის შემდეგ უკვე კლასგარეშე წრეები, რასაც იმიტომ თუ დაბრუნდებიან ეს ბავშვები სახლში, ამ რაღაცა სხვადასხვა, ანუ ტერიტორიული განფენილე ეს სოფლები არის დაშორებული, სადაც სკოლიდან რამდენიმე კილომეტრით და ამიტომ ეს ძალიან დიდი ხელშეწყობა ბავშვების განმით. ასევე სკოლაში არის დიდი ბიბლიოთეკა, ასევე ინტერნეტ მომსახურება, რომელიც აი ჩვენ რეგიონში მართლა თუ არის ინტერნეტ მომსახურება, ეს არის სკოლაში ერთადერთი, რაც ჩვენ სოფელში ინტერნეტია, ამაზეც მინდა პირდაპირ აქედან გავაჟღერო ეს და რა თქმა უნდა ხელშეწყობა მოსწავლეებისთვის ასევე პანსიონში, ანუ სკოლასთან ახლო მდებარე ტერიტორიული თვალსაზრისით მინდა და ასევე მინდა დავამატო როგორც ასევე ხელშეწყობის ცენტრი მაღალმთიან რაიონებში ძალიან კარგი იქნება თუ არის ამისი საშუალება რო ვთქვა ეს ამ პირდაპირ ეთერში ასევე ახალგაზრდული ცენტრები რაღაცა ფერმერთაგან ახალგაზრდა ბიზნესისთვის ხელშეწყობის ტრენინგები ფერმერთა კლუბების ჩამოყალიბება კულტურის ცენტრების აღორძინება ძალიან დიდი თხოვნა და დიდი რაღაცა იმედებით მინდა ეს გავაჟღერო ამ ეთერში რომ შეიძლება შემდეგი თემაც ეს იყოს და ძალიან ჩვენ ამ თემაზე 5 წელია ვმუშაობთ და ანას თქმის არ იყოს 5 წელი ან სტუდიიდან ისმის მხოლოდ სურვილები ჯერჯერობით რომ საჭიროა ეს საჭიროა ის იმიტომ რომ განვითარდეს რეგიონი და მოსწავლეებისთვის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანია ეკა თქვენ გნებავდათ კომენტარი და შემდეგ ვბრუნდები მაღალმთიან რეგიონებში. უბრალოდ მინდა დავამატო, რომ აბსოლუტურად ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ 6 წლის ასაკის ბავშვი უნდა იყოს ოჯახში და არა ინსტიტუციაში. მინდა გითხრათ, რომ რახან სიუჟეტი იყო აჭარიდან, განათლების და მეცნიერების სამინისტროდან ინსტრუქცია, ასე ვთქვათ, წერილობით ინსტრუქცია გაიგზავნა აჭარის განათლების სამინისტროში იმასთან დაკავშირებით, რომ პირველ კლასელების ჩარიცხვა პანსიონის ნაწილში 2017 წლის სასწავლო წელს არ განხორციელდეს. რადგან როგორც აღვნიშნე, მეტნაკლებად იცვლება პოლიტიკა პანსიონებთან მიმართებაში და ჩვენი მიზანი არის ამ ეტაპზე, რომ ეს პანსიონური მომსახურება ჩანაცვლდეს კომაროვის მსგავსი ტიპის პანსიონებად იქცეს, ასე ვთქვათ. და უკვე ჩარიცხულების შემთხვევაში რა მოხდება ეკა? სწორედ აღვნიშნე, რომ უნდა მოხდეს ამ ბავშვების შეფასება და ნელ-ნელა მილევად რეჟიმში გადავიდნენ ეს ბავშვები ალტერნატიულ სერვისში ან დაამთავრონ ის სკოლა, სადაც ისინი იღებენ განათლებას. მინდა გითხრათ, რომ სწორედ 2017 სასწავლო წელს ასევე შემუშავდა და გამკაცრდა ჩარიცხვის კრიტერიუმები ასევე იმ სკოლა-პანსიონებში, რომელიც აღვნიშნეს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს ეხება. ამ მიმართულებით მინდა გითხრათ, რომ მეტნაკლებად იმედია, რომ ამის მაგალითები მომავალ წელს თუ წელს უკვე გამოჩნდება, რომ ხედვა ის, რომ ბავშვი იყოს ოჯახში, მაგრამ გარკვეულწილად მიიღოს დამატებითი მომსახურება, ამ მიმართულებით მუშაობს დღეს განათლების სამინისტრო. თუმცა მე მინდა გიპასუხოთ, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ მოსწავლეები გაკვეთილების მერე იღებენ გარკვეულ სიკეთეებს, არიან წრეებში ჩართულები და თქვენ ისიც აღნიშნეთ, რომ თქვენ სკოლას ტრანსპორტი ემსახურება. ეს ძალიან მარტივად შეიძლება მოგვარდეს, როდესაც ტრანსპორტი მოემსახურებს მოსწავლეებს არა პირველ საათზე, ან 2 საათზე, არამედ წავიდეს 6 საათზე და თქვენი შვილები ღამეს არა ინსტიტუციაში ამ შემთხვევაში არამედ საკუთარ ოჯახში დედასთან მოვა და ეს თვითმართველობის პრობლემაა. ანუ შეიძლება ეს ადგილზე გადაწყდეს. ეს არის ძალიან მარტივად მოსაგვარებელი და სკოლის ადმინისტრაცია შეიძლება რომ მოაგვაროს. ამიტომ ისეთი ზოგადად ცნობილია რომ საერთოდ სოფლებს შორის მიმოსვლა 6 საათზე წყდება, ცენტრსა და სოფლებს შორის. ანუ ყველანაირი კომუნიკაცია წყდება 6 საათზე. სხვა შორის ჩვენ ამაზე ცალკე გადაცემის გაკეთებას ვაპირებთ, რომ ეს არის ძალიან ცუდი ახალგაზრდებისთვის, მოზარდებისთვის, პატარებისთვის, აბსოლუტურად ყველასთვის, იმიტომ რომ ფაქტიურად 6 საათის მერე რეგიონი მთლიანად წყდება, ვთქვათ, გარესამყაროს. რაც ვფიქრობ
მართლაც დაუშვებელია და ფაქტიურად არანაირად არ ქვეყნის განვითარებას არ ეხმიანება. ეკა ბავშვთა უფლებრივი კონტექსტში თქვენი პოზიცია როგორია სახალხო დამცველის ოფისის? მოგესალმებით, დავეთანხმები კოლეგებს, რომ სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ოჯახების სოციალური ფუნქციის ამაღლებაზე და გამოსავალი ნამდვილად არ არის თუ ამ ბავშვებს მოვათავსებთ პანსიონებში. ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ასეთი ტიპის დაწესებულებებში იქნება 16 თუ 46 ბავშვი, ბავშვზე ინდივიდუალური ზრუნვა არ ხდება. ბავშვის ინდივიდუალური საჭიროებების დაკმაყოფილება არ ხდება და არაფერს არ ვამბობ იმ ინფრასტრუქტურაზე, იმ პირობებზე, იმ რეჟიმსა და განრიგზე, რაც ბავშვის პიროვნულ განვითარებას, რა თქმა უნდა, ხელს უშლის. სახელმწიფოს მხრიდან მიდგომა უნდა იყოს სისტემური ხასიათის. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი წელია ამაზე ვსაუბრობთ. სახალხო დამცველიც ძალიან ბევრი წელია ამაზე წერს რეკომენდაციებს, ამაზე წერს ანგარიშებს, თუმცა ჩვენ ვერ ვხედავთ თქვენი მონიტორინგის და ანგარიშის შედეგები გვაინტერესებს ძალიან. სისტემური ხასიათის ცვლილებებს და სამწუხაროდ დღეს ძალიან ბევრი ბავშვი გამოყავთ ოჯახიდან, ან არიან პანსიონებში, ან არიან ალტერნატიულ ზრუნვაში სიღარიბის გამო. და ეს არ არის მიზეზი, რის გამოც ბავშვი ბიოლოგიურ ოჯახს უნდა დავაშოროთ. ჩვენ 2015 წელს განვახორციელეთ პირველად მონიტორინგი რელიგიურ კონფესიებთან არსებულ ბავშვთა სახლებში და დღეს უკვე შემიძლია გითხრათ, რომ დავასრულეთ წელს მონიტორინგი, რომელიც ასევე რელიგიურ კონფესიებში განხორციელდა, თუმცა ჩვენ ამავდროულად განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი სკოლა-პანსიონების მონიტორინგიც ჩავატარეთ ძალადობის მიმართულებით. მონიტორინგის შედეგები და რეკომენდაციები სწორედ აქეთ მიემართება, რომ ფაქტიურად ეს ბავშვები არიან უხილავი სახელმწიფო სისტემისგან. სახელმწიფო არ ზრუნავს ამ ბავშვებზე, სახელმწიფო სოციალური სამსახური არ არის ჩართული ამ ბავშვების პრობლემატიკაზე, როცა ჩვენ საუბრობთ იგივე რელიგიურ კონფესიებთან არსებულ ბავშვთა სახლებზე და დეინსტიტუციონალიზაციის პროცესიც ვახსენეთ ჩვენ, ეს არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხისტი, ეს უნდა იყოს იქ არსებულ მდგომარეობაზე და იმ ბავშვთა საჭიროებებზე მორგებული, თუმცა ჩვენ ქმედით ნაბიჯებს ვერ ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო ეს ბავშვები ზრუნვას იმღებენ ამგვარი ფორმით. ხომ არ არის სახელმწიფო ერთგვარ კომფორტულ მდგომარეობაში იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ეს პრობლემა არის მოგვარებული. რომ თითქოს ამ ბავშვებს აქვთ საჭმელი, თქვათ, იღებენ განათლებას, რაღაცნაირად არიან გამიჯნულები ამ პრობლემისგან. არის თუ არა ეს ერთგვარი, თქვათ, პრობლემისგან თავის დაღწევის მცდელობა, ასე რომ ვთქვათ. სწორედ ამიტომ ვუძახით ჩვენ ამ ბავშვებს უხილავ ბავშვებს, იმიტომ რომ ისინი სახელმწიფო სისტემისგან დანახული არ არიან და მათი საჭიროებები დანახული არ არის. ბატონი ანდროს ორგანიზაცია წავა, სახალხო დამცველი წავა და სწორედ ამ მეთოდების მეშვეობით იგებს საზოგადოება იქ არსებული ვითარების შესახებ და ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს გადაცემას ამ თემას უძღვნით. ერთი ბავშვის კომენტარი იყო, რომ აქ მაჭმევენ და მასმევენ და მე ვფიქრობ, რომ ეს ამბობს ყველას სათქმელს და ყველაფერს. და კიდევ ერთი რამ, ანა, მე ძალიან მენიშნა დაუმორჩილებელი ბავშვის სინდრომი, ჩემი პირადი გამოცდილებით, ყველა ის დაუმორჩილებელი ბავშვი, რომელიც მაგალითად ჩემ კლასში სწავლობდა, დღეს არის ყველაზე წარმატებული ადამიანი. და აი აქ ხომ არ არის ძალიან დიდი შეცდომა, თავად ბავშვთან დამოკიდებულებაში ხომ არ ვიცით ჩვენ, აი ეს დაუმორჩილებელი ბავშვი მე როგორ ისჯება სიტყვაზე, ხო, ბჭყალებში რო ვთქვათ, კიდევ კაცმა არის ის. ხომ არ არის, აი ერთ-ერთი საშიშროების რაღაცა მე მენიშნა ძალიან ცუდად. ძალიან მოკლედ ვიტყვი იმაზე, რომ სახელმწიფოს ეს აწყობს, რომ შექმნას ერთი დიდი შენობა, ამას დაწესებულებაც შეიძლება ვერ დავარქვათ, ერთი დიდი შენობა, სადაც ასობით ბავშვს პირდაპირ მნიშვნელობით შეყრის ამ შენობაში და მიდის მწყემსვა. მე არ მომერიდება ამ სიტყვების გამოყენების, იმიტომ რომ ზოგადად ჩემი მთელი პროფესიული საქმიანობა დაკავშირებულია იმასთან, რომ აკეთებდი მონიტორინგს ამ დაწესებულებების და გაცილებით უფრო მტკივნეულია ამ კადრების ნახვა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მახსენდება 2007, 8 წლის და 9 წლის ბავშვთა სახლების მდგომარეობა და ეს ისევ გრძელდება. აი ეს არის მთელი ტრაგედია. ეხლა რაც შეეხება სმაჭამას, ეს ყველაფერი ნიშნავს იმას და ამ სახლების არსებობა ნიშნავს იმას, რომ ისევ და ისევ ბავშვები არიან მხოლოდ ზრუნვის ობიექტები, ანუ რაღაცა განივთებული ადამიანები, რომლებზეც ვაჭამოთ, ჩავაცვათ და თუნდაც რა ვიცი, ხატვაზე მივიყვანოთ. ბავშვის სულიერი მორალური კეთილდღეობა და მისი ბედნიერების უფლება სრულიად იგნორირებულია და უფრო მეტიც მე ბოდიშს ვიხდი, შეიძლება არ ვამბობდე მთლად მოსაწონს სათქმელს, მაგრამ მგონი რომ ჩვენ აგვერიაღირებულებები, ჩვენ გვგონია რომ
გამოკვებილი ბავშვი უკეთესია ვიდრე ოჯახში სრულიად კეთილშობილ და მისთვის საყვარელ ადამიანებთან ნაკლებად გამოკვებილი ბავშვთან მიმართებაში. მე ვიცი რომ არც ერთი არ არის კარგი გამოსავალი. არც ერთი და არც მეორე, მაგრამ როდესაც ლაპარაკობთ რა არის ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესი, ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესი არის იზრდებოდეს იქ, სადაც უყვართ. ძალიან ძნელია დაწესებულებაში თითოეული ბავშვის სიყვარული. ეს იმას კი ანიშნავს, რომ ბოროტი ხალხი მუშაობს. ეს სულაც ანიშნავს ამას. ეს არის ინსტიტუცია. ეს არის ბავშვთა სახლი. შეუძლებელია, როგორც ეკამ თქვა, ინდივიდუალური ურთიერთობა გქონდეს ყველა ბავშვთან. რაც შეეხება ზოგადად სოფლიო ლიტერატურაშიც კი ასახულია, ღმერთო. ეს ხო არაფერი ახალი არ არის. მე ხანდახან რაღაც ისეთ ჭეშმარიტებაზე ვკამათობთ და მეგონა რომ წარსულში დავტოვეთ იმაზე საუბარი რომ ინსტიტუცია კარგია თუ ცუდია. დღეს ვისმენთ რომ ინსტიტუცია სიკეთეა და ასე შემდეგ. რაც შეეხება მოპყრობის თვალსაზრისით და ზოგადად დამოკიდებულებას. აი ხა ეს ქალბატონი გამონაკლისი არაა ზოგადად ბავშვთან მიმართებაში ურთიერთობები ჭირს ყველა ტიპის დაწესებულებაში. ეს იქნება პანსიონატი, სკოლა თუ ქუჩა. მაგრამ როდესაც ერთ სივრცეში დახურულ რეზიდენტულ 24 საათიან დაწესებულებაში ბავშვებთან მუშაობენ პირდაპირ მნიშვნელობით არაპროფესიონალები. იმიტომ კი არა რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ცუდი ხალხია, მე პატივს ვცემ მათ საქმიანობას, უბრალოდ მათ არ აქვს ცდომა ახლებურ მიდგომებზე. მათ არიციან რომ შეიძლება ერთმა უხეშმა დამოკიდებულებამ, თუნდაც შეფასებამ რომ ბავშვი არის ძნელად აღსაზრდელი, დაანგრიოს ამ ბავშვის მინიმუმ მორალური მომავალი. ამიტომ და ამ დეტალების გამო არის ჭყალებში ბოროტება ასეთი ტიპის ინსტიტუცია და ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ უნდა შევთანხმდეთ იმაზე რომ ინსტიტუცია არის უკანასკნელი გამოსავალი არც განათლების მიზნით რატო მაღალმთიანმა რეგიონმა რა დააშავა ეს ხო ცხადი დისკრიმინაციაა მაღალმთიან რეგიონში ტერიტორიული პრინციპით სკოლის არსებობის გამო ბავშვები გაიყვანო ბიოლოგიურ ოჯახიდან სადაც ყველაზე ბედნიერები და ყველაზე კარგად არიან რაც არ უნდა სოციალური სიდუხჭერე იყოს და წაიყვანო გვერდზე სოფელში იმიტომ რომ განათლება ეს ხომ ეს ბავშვის განათლების უფლების დაპირისპირება მის ბედნიერებასთან ცხადია ბედნიერების უპირატესობით უნდა სრულდებოდეს მაგრამ ჩვენ ისევ მზრუნველობით განივთებულ მიდგომას ვარჩევთ და გვირჩევნია ბავშვი იყოს სისტემაში განათლების სისტემაში ვიდრე ის იყოს ბედნიერის სახლში აი დაახლოებით ამ ტიპის დილემების წინაშე ვართ ყველა ტიპის პრობლემაზე რაც კი აქ დასახელდა სრული პასუხისმგებლობა აქვს სახელმწიფოს მან არც სოციალური ფაქტორის გამო არც განათლების მიუწვდომლობის გამო არც მაგათად განვითარების წრეებთან ხელმისაწვდომობის ნაკლობის გამო ბავშვები არ უნდა გაბედოს და ოჯახიდან არ უნდა გამოიყოს და რა უნდა ქნას რაც ანდრომ თქვა ის რესურსები რაც რეკომენდაციები გავცეთ ბოლოს მიმართონ ოჯახების გაძლიერებისკენ აბსოლუტურად გეთახმებით თუმცა მე რეკომენდაციებისთვის მინდა ცალკე შემოვინახო ამისთვის დრო რომელიც ძალიან სწრაფად გარბის და მაღალმთიან რეგიონებზე აუცილებლად შორენას და თამარს მინდა ახლა მივცე აზრის გამოთქმის საშუალება და შემდეგ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სიუჟეტი უნდა ვნახოთ ზუსტად რელიგიური მიმართულების სხვადასხვა ტიპის სკოლა-პანსიონებზე გვაქვს ძალიან საინტერესო სიუჟეტი და შემდეგ იმაზეც ვისაუბრებთ. შორენა, თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც აი ეს აუცილებლობა, რაც თქვა სკოლა-პანსიონის არსებობა არის თქვა მაღალმთიან რეგიონებისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის ამ თემით. ჩვენთან კიდევ სხვა პრობლემაა ამ კუთხით, იმიტომ რომ აღნიშნა ქალბატონმა, რომ ემსახურება განათლების და ტრანსპორტი. ჩვენთან არ ხდება ესე, არ ხდება გარემო და კლიმატური პირობების გამო. შეუძლებელია. იმიტომ რომ ზამთარია ჩვენთან უკვე ოქტომბრიდან. ზამთრის პერიოდში ცუდი ამიდების გამო იმდენად რთული კლიმატური და გარემო პირობებია, რომ სოფლებში ტრანსპორტით მომსახურება შეუძლებელია. ეს უკვე სიცოცხლისთვის საშიში ხდება ამ ბავშვების შემთხვევაში. ნუ მაშინ ჩავთვალოთ რომ ეს არის თქვა ერთი გამონაკლისის შემთხვევა, როდესაც ჩვენთან ნამდვილად არის გამონაკლისი ეს, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს ბავშვები მაშინ დარჩებიან განათლების გარეშე. თამარ, თქვენც იგივეს ფიქრობთ, თქვა ეს აუცილებლობით არის გამოწვეული და ასეთ შემთხვევაში შეიძლება სახელმწიფომ გამონაკლისად დაუშვას? დიახ, მოგესალმებით პირველ რიგში, მე აბსოლუტურად ვეთანხმები შორენას. ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა, რადგან ჩვენ ვსაუბრობთ მაღალმთიან რეგიონზე, შესაბამისად მაღალმთიან რეგიონი კონკრეტულად ფშავს გულისხმობს, ამ შემთხვევაში მე ფშავზე ვისაუბრებ. გეოგრაფიული არეალიდან გამომდინარე, საკმაოდ მაგალითად ფშავში გვაქვს ერთი საშუალო სკოლა. ანუ ეს გულისხმობს მაღაროსკარის თემში გაწეული არის
არის 16 სოფელი. აი 16, ასე ვთქვათ, სოფლის მაცხოვრებელთა შვილებს ემსახურება ეს სკოლა. აქედან გამომდინარე 16 სოფელს ვერ მოიცავს ის ტრანსპორტი, ხო, სკოლის ტრანსპორტი. აქედან გამომდინარე არსებობს ეს ცენტრი, რომ შესაბამისად აი ამ ცენტრში არიან ჩარიცხული, ანუ ჩვენცაც ქვია მოსწავლეთა ხელშეწყობის ცენტრი. და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი სახის ცენტრების არსებობა. ეხლა რაც შეეხება ქალბატონმა ახსენა, რომ რამენაირად უნდა მოხერხდეს, რომ დაბრუნდეს დღის მეორე ნახევარში თუ ასე შემდეგ ოჯახში. კი ბატონო, გეთანხმებით, მაგრამ ასევე ძალიან მძიმე კლიმატური პირობებიდან გამომდინარე შორენას გეთანხმები, ძალიან მძიმე ზამთარია ჩვენთან, ხო? შეუძლებელია ტრანსპორტირება აი ამ პერიოდში. აქედან გამომდინარეც ჩვენთან ძალიან კარგი პირობებია 24 საათიანი მომსახურება გავსი ადგილები, მაგრამ გადაჭრილი იქნება დარწმუნებული ვარ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების არა, მაინც მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელია, ინფრასტრუქტურული პირობები, ხო, შეუძლებელია ეს ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით მოგვარებაც, ამიტომ არსებობს რაღაცა გზები, რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა გამოცდილება, ეხლა მარტო საქართველოს აი ამას გულისხმობდი, რომ ხო არსებობს სხვა სოფლის სხვა ქვეყნებშიც მაღალმთიანი სოფლები, მაგრამ იქ გაჩნია რას მოინდომებს სახელმწიფო, რაში ჩადებს ფულს. ეხლა ზოგ შემთხვევაში შეიძლება შვეიცარიაში გადახურული გზები მინახავს, ნახევრად გადახურული, სადაც მოძრაობ. ჩვეულებრივად აბსოლუტურად პერიოდშიც. ნეპალში, ინდოეთში ვიცი, რომ მაგალითად სასწავლო პერიოდი ზაფხულშია, როდესაც თოვლი არ არის, მაგალითად. ეხლა 21 საუკუნეში არის ასევე დისტანციური სწავლების რაღაცა საშუალებები და მონდომებაზეა, თქვათ, და ეს პრობლემა შეიძლება გადაიჭრას. ანუ სახელმწიფო უნდა ხედავდეს ყველა საჭიროებას, ყველა წერტილში, ანუ სად რა საჭიროება, რომ იმის მიხედვით, თქვათ, შემდეგ რა თქმა უნდა რესურსებიც უნდა არსებობდეს იმისა, მონდომებაც უნდა არსებობდეს და რაღაცა რეალისტური მიდგომაც უნდა არსებობდეს. ეხლა მე აბსოლუტურად ვიზიარებ ანას პათოს, მაგრამ არსებობს კიდე რეალობა, რომ როგორ რას ვშვებით. ვტოვებთ განათლების გარეშე თუ ოჯახში. თუმცა აქ არის კიდევ ერთი მომენტი ანდრო, მაპატიეთ, მაგრამ აუცილებლად მინდა კითხოთ. არის თუ არა ეს მომენტი, რომ ბავშვებს, ვთქვათ, ეხალისება სკოლაში სიარული არა მხოლოდ იმიტომ, რომ მიიღონ კარგი განათლება, საწყის ეტაპზე შეიძლება სულაც არ იყოს მამოტივირებელი მათი მანდამაიც, მაგრამ აი ეს სოციალიზაციის მომენტი, როცა ისინი ბავშვებთან ერთად არიან, როცა ისინი თამაშობენ, ვთქვათ, გაკვეთილიდან გაკვეთილამდე შუალედში, ანუ კიდევ რაღაცა სხვა სიხარულებიც აქვს ბავშვებს სკოლაში, გარდა იმისა, რომ მიიღონ განათლება. და ამიტომ ვამბობ, რომ აი ვთქვათ ხო, გადაჭრის გზა არის, რა თქმა უნდა, დისტანციური სწავლებაც ერთ-ერთი და ოჯახთან ყოფნის, თქვათ, აუცილებლობა, მეც ასე ვთვლი, თუმცა აი ეს ამ მომენტის მოგვარებაც ხომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები ერთად იღებდნენ ამ განათლებას, სწავლობდნენ ურთიერთობას ერთმანეთთან და ძალიან ბევრი კომპონენტია ასე. კი, ბევრია, ნამდვილად ბევრია, ეს კომპონენტი სოციალიზაციაც ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაფერს ყველა ბავშვსაც ინდივიდუალურად უნდა მიუდგე ამ შემთხვევაში და უნდა ეცადო, რომ მაქსიმალურად მის საჭიროებებზე მორგებული გამოსავლები შესთავაზო. თუმცა ეს ითხოვს რესურსს, ეს ითხოვს მონდომებას. რაც ხშირ შემთხვევაში ჩვენს პრობლემას წარმოადგენს ხოლმე. მაღალმთიანი რეგიონის შემთხვევაში გაცილებით უფრო ადვილია ჩემის აზრით რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება. იგივე სახელმწიფოსთვის, იგივე ლიცენზირების კუთხით. უბრალოდ უნდა ვიღაცა კომპეტენტურმა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ეხლა დღეს გადაწყვეტილება აბსოლუტურად ამ დაწესებულების მესვეურებზე არის, რომლებსაც ხშირ შემთხვევაში შეიძლება ინტერესთა კონფლიქტიც ჰქონდეთ ეხლა ამასთან. თავად ეს არ არის სწორი, როდესაც კონკრეტული ერთი თავად ის არ არის სწორი, რომ თქვათ ბორის პანსიონის დირექტორი წყვეტს, ვის მიიღებს და ვის არა. ვის ჭირდება და ვის არა. ვის ჭირდება და ვინ არის სოციალურად დაუცველი ჭყალებში. საერთოდ სოციალურად დაუცველობა ჩემი აზრით გამორიცხული უნდა იყოს, ანას დავეთანხმები ამაში. თუ ვამბობთ, რომ განათლების პრობლემის მოსაგვარებლად არის ეს პანსიონები, აბსოლუტურად მხოლოდ ამ პრობლემიდან გამომდინარე უნდა ხდებოდეს, თქვათ, ბავშვის დღევანდელ რეალობაში იქ ჩარიცხვა. ეხლა ანას არ დავეთანხმები ერთ რამეში, რომ არის საერთაშორისო გამოცდილება, თუმცა ყველა რაღაცა ტრავმატულობაზე მიუთითებს.
ჩვენთვის ძალიან ცნობილია ხა ჩეთემი გაგიგიათ, არ ვიცი, მარლბორო გაგიგიათ, იტონი გაგიგიათ, ელიტარული პანსიონები, სადაც, ნუ 10,000-ობით ფუნტ სტერლინგს იხდიან მშობლები იმისთვის, რომ ისინი ბავშვები აქ მოხვდნენ და ეს მათი მომავლის გარანტია. უბრალოდ ყველგან არის რაღაცა ზღვარი. რომ შენ შეგიძლია დადიოდე ჩეთემში და სწავლობდე იქ რაღაცა, ოღონდ პანსიონურ ნაწილში ვერ მოხვდები, სანამ რაღაცა ზღვარს არ გადალახავ და ეს ზღვარი არის, თქვა 15 წელი და მაშინაც კონკრეტული, როცა შენ იღებ გადაწყვეტილებას ხო? როდესაც შენ იღებ მეტნაკლებად შეგიძლია, თქვა, ისევ ინდივიდუალურია, ვიღაცა შეუძლია, ვიღაცას მე ჩემ 15 წლის ასაკში არ შემეძლოს, ვიღაცა, თქვა, 13 წლის ასაკშიც ჩემზე უფრო დაღვინებული იყო, თქვა. და უნდა ეს და მიიღო ეს გადაწყვეტილება. ოღონდ ეს უნდა იყოს არჩევანი უნდა არსებობდეს. არ უნდა იყოს ის სხვა გამოსავალი არ მაქვს და ამიტომ. იგივე რელიგიური განათლება. აი ზუსტად რელიგიური, ზუსტად. მოდით ნუ გადავალთ ამ თემაზე, მანამ სანამ არ ვნახავთ სიუჟეტს, რომელიც მერი შიხაშვილმა მომამზადა და სწორედ რელიგიური ნიშნით სკოლა-პანსიონზე, ერთ-ერთზე, მედრესეზე კონკრეტულად ჩვენ ახლა ვნახავთ ამ სიუჟეტს. حي على الفلاح حي على الفلاح قد قامت الصلاة قد قامت الصلاة الله أكبر الله أكبر لا إله إلا الله الله أكبر ყველა მუსლიმანმა უნდა იცოდეს რელიგიის შესახებ და ზუსტად ამას ემსახურება ეს დაწესებულება. როცა მოსწავლე მოდის აქ და ცდილობს იმას რომ რაღაც განათლება მიიღოს, ამას პლუს რელიგიური განათლებაც აქვს მას და რელიგიური განათლება არა მარტო დღესაც, არამედ მომავალშიც საჭიროა და ცხოვრებაშიც საჭიროა. სწორედ ასეთი დავალება აქვს ამ კურსს. ყველას წამს რაღაც რელიგია და ყველა ცდილობს რომ მეტი გაიგოს თავისი რელიგიის შესახებ, გაიღრმავოს ცოდნა თუ რას წამს და რას ემსახურება. ჩვენც ასე ვართ, ვცდილობთ გავიგოთ მეტი ჩვენი რელიგიის შესახებ, გავიღრმავოთ ცოდნა და ვემსახურებთ მას. აი მაგალითად კვირაში თუ გვაქვს 10 საათი ის რა ქვია, საგნობრივი, 3 საათი ან 4 გვექნება რელიგიური. სამთავებს ორივე თი ეს გავიგო ორივე ხელით ორივე თი წველი დაძროხას ორივე თი ორივე თი იყო უვიცობა რელიგიის მხრივ ეს ერთი და მეორედ ხულოს რაიონი არის მაღალმთიანი რაიონი სოფლები არის ძალიან დაშორებული ცენტრთან რაიონთან და სკოლები არის დაბალ დონეზე და მოსწავლეებს უჭირდათ უნივერსიტეტებში ჩაბარება ორგანიზაციამ გადაწყვიტა გაეხსნა ასეთი პანსიონები, რადგან იმ მოსწავლეებზე გაგვეწოდებინა დახმარების ხელი, რომელ მოსწავლეებსაც სურთ სწავლა წასვლა უნივერსიტეტში. ბისმილლაჰირაჰმანირაჰიმ ياسين والقرآن الحكيم إنك لمن المرسلين على صراط مستقيم تنزيل العزيز الرحيم لتنذر قوما ما أنذر آباؤهم فهم غافلون ისლამში ქალს აყენებენ წინაპრაზე ასე რომ ვთქვათ ისინი ცდილობენ რომ ანუ სახლებში არ ვიყოთ ჩაკეტილი და ის სტერეოტიპები დამსხვრა რომ ისლამში ქალს საზოგადოებრივ სფეროში არანაირი ასეც რომ ვთქვათ საზოგადოებრივ სფეროში ქალი მონაწილეობას არ უნდა იღებდეს პირიქით როდესაც უფროსები მოდიან სულ იმას გვეუბნებიან რომ ქალისთვისაც მნიშვნელოვანია სწავლა ის უნდა იყოს საზოგადოებრივ სფეროშიც ჩართული მან უნდა მიიღოს საზოგადოებრივი განათლებაც და ამას პლუს რელიგიურიც და სწორედ ამასაც გვასწავლიან და ალბათ ამ მხრივაც ეს დაწესებულება ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია იმისთვის რომ ისლამში ქალები დაჩაგრული არ არის შემოწირულობა ძირითადი მშობლების მიერ ოფიციალური ფორმით საბანკო ანგარიშზე ირიცხება 50 ლარის ოდენობით ბავშვების სწავლის საფასური, მაგრამ ეს არის მწირე თანხა, რადგან იყოს მშობლების წვლილიც ამ დიდ საქმეში.
ნებისმიერი ადამიანის შემოწირულობა სოფლის მიხედვით ამას არ აქვს ფულადი მნიშვნელობა. ნებისმიერი პროდუქტი იქნება, კარტოფილი იქნება, ხორცი იქნება, რძის პროდუქტები იქნება, ასეთი დახმარებით დგას ეს ორგანიზაცია ფეხს. კი, საინტერესო იყო ნამდვილად. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს სასწავლებელს, ჩვენს სკოლა-პანსიონს, რომლის ხელმძღვანელიც მე გახლავართ, ეს არის საქართველოს საპატრიარქოს წმინდა კეთლმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონი, რომელიც დააფუძნდა მისი უწმინდესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის წლოს ვაკურთხევით 2009 წელს. როგორ ხვდებიან ბავშვები თქვენთან, მამა მირიანი? დიახ, გეტყვით, ეს არის მრავალპროფილიანი სასწავლებელი, ერთადერთი სახელობო და სახელოვნებო სასწავლებელი საქართველოში. განსხვავებული არის ეს სხვა სასწავლებლებისაგან. ეს არის ხელოვნების პროფილის სკოლა. სკოლაში სწავლობს 530 მოსწავლე და აქედან 100 ბავშვი სარგებლობს პანსიონური მომსახურებით. ჩვენთან არიან ხელოვნების ნიჭის მქონე ბავშვები. ადრე, სადაც ახლა ჩვენი სკოლა მდებარეობს, იქ იყო საქართველოს მუსიკალური სკოლა-ინტერნატი, რესპუბლიკური სკოლა-ინტერნატი, სადაც საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ბავშვები, მუსიკალური ნიჭის მქონე ბავშვები ღებულობდნენ მუსიკალურ განათლებას. როდესაც გაუქმდა ეს სკოლა-ინტერნატი, მისმა უწმინდესობამ ჩათვალა საჭიროდ, რომ გარკვეული ხარკი გაეღო ქართული მუსიკალური საზოგადოების წინაშე და შეენარჩუნებია ეს პროფილი, რამე თუ საქართველოში განსაკუთრებით მაღალმთიან რაიონებში, იქ სადაც შესაძლებლობა არ არის იმისა, რომ ბავშვმა მიიღოს მუსიკალური განათლება, აღდგენილი იყო ეს პროფილი, ამისთანავე დაემატა სახვითი ხელოვნება, ფერწერა, ხატწერა და როგორც ვიცით, ჩვენ სკოლაში ასევე არის პროფესიული სწავლება, პირველ ცვლაში, მეორე ცვლაში კი სახელობო სპეციალობები, ქართული ტრადიციული ხელობები, ეს არის თექა, მინანქარი, ხესდემხატვრული ჭრა და ეროვნული დასასრულის მოდელირება. რა წელს იკავებს, ვთქვათ, რელიგიური სწავლა-განათლება ჩვენთან თქვენს სასწავლებელს? მართალია საპატრიარქოს დაქვემდებარებაშია ჩვენი სკოლა-პანსიონი, მაგრამ ჩვენ რელიგიური ნიშნით არ ვღებულობთ ბავშვებს. როგორც ვიცით, ჩვენ სკოლას ტოლერანტულ სკოლას ეძახიან, რამე თუ 100 ბავშვიდან დაახლოებით 60 ბავშვი არის მუსლიმანური ამსარებლობისა. ჩვენთან საფრთხეში არის სწავლება სკოლაში, ისწავლება რელიგიების ისტორია. ბავშვებს აქვთ სრული თავისუფლება რელიგიურ არჩევანში. პარასკევ დღეს რა ასაკის ბავშვები არიან თქვენთან? 10 წლიდან ვღებულობთ სკოლა-პანსიონში ბავშვებს. საერთოდ სკოლაში მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონში პირველიდან მე-12 კლასამდეა სწავლება, სადაც 530 ბავშვი სწავლობს, მაგრამ პანსიონში, სადაც სადღამისო ცხოვრება, იქ მხოლოდ 10 წლიდან ვღებულობთ ბავშვებს. ჩვენთან არიან ბავშვები, როგორც მაღალმთიანი რეგიონებიდან, განსაკუთრებით ყველაზე მეტი ბავშვი აჭარის რეგიონიდან, ასევე ეკომიგრანტები არიან ჩვენთან, არიან დევნილები აფხაზეთიდან, ჩრდილოეთ ქართლიდან, ასევე ჩვენთან სწავლობენ ბავშვები საინგილოდან, ფერეიდნიდან, ართვინიდან. ამ ბავშვებს აი ამ 100 ბავშვს, რომელიც პანსიონატის მომსახურებით სარგებლობს, ყავს მშობლები? დიახ, ყავთ, რა თქმა უნდა, მშობლები და მათი სურვილით უნდათ, რომ მშობლებს აქვთ სურვილი, რომ ბავშვებმა მიიღონ მუსიკალური განათლება ან სამხატვრო განათლება, სადაც ეს მაღალ დონეზე დგას ჩვენთან პროფესიონალი მუსიკოსები ასწავლიან, კონსერვატორია დამთავრებულები არიან ყველა, სამხატვრო აკადემია დამთავრებულები არიან, ლიცენზირებული მასწავლებლები, ძალიან მაღალ დონეზეა ჩვენთან სწავლება და ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ მუსიკალური და სამხატვრო სწავლება ჩვენთან, აი სხვა საგნებიც მაღალ დონეზე ისწავლება. თითქმის სამი გამოშვება გქონდა უკვე ჩვენ, წელს მეოთხე გამოშვება გქონდა. თითქმის 80-90% ჩაირიცხნენ საქართველოს ყველაზე წამყვან და პრესტიჟულ უმაღლეს სასწავლებელში. თქვენ აგრძელებთ ამ ბავშვების, თქვა, შემდეგ დახმარებას, თუ ეს ბავშვები უკვე ჩვეულებრივად ტოვებენ თქვენს პანსიონატს და მერე უკვე გადადიან? ეხლა ჩვენთან ასეთი ტრადიცია დამკვიდრდა და ჩვენ ყავს ეხლა მე-13 კლასელები, მე-14, მე-15 კლასელები სიმბოლურად რასაკვირველია ის ბავშვები ისევ ჩვენთან მოდიან, ჩვენთან კავშირს არ წყვეტენ. იცით მე საბჭოთა სკოლა მაქვს დამთავრებული, ის პერიოდი მაქვს გავლილი და გარკვეულ პერიოდში განათლების განყოფილების გამგეთაც მუშაობდი ერთ-ერთ რაიონში და ჩემთვის ცნობილია ის სკოლა-ინტერნატები, რომელიც იმ დროს იყო და ის სწავლების მეთოდები, რაც კომუნისტურ ეპოქაში იყო და როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ, შეგვექმნა ასეთი ტიპის სასწავლებელი, ძირითადი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ არ ყოფილიყო ის სკოლა-ინტერნატი, რაც იყო საბჭოთა პერიოდში. ჩვენ შევქმნით ოჯახური გარემო.
როცა მშობლები ოჯახური გარემო ოჯახის აი ოჯახური გარემო ოჯახის გარემო ჩვენ ეხლა მე ვერ ვიტყვი იმას რომ ეს თითქოს შეცვლის მშობელს მაგრამ როცა მშობლები ჩამოდიან ჩვენთან ახაც იმყოფება ერთ-ერთი მშობელი ჩვენი სკოლა-პანსიონის მშობლები ესე იგი გაოცებული არიან იმის რომ ამბობენ რომ აი ესეთ სითბოს ასეთ სიყვარულს ჩვენ შეიძლება ვერ მივცეთ ბავშვს როგორც ამ სკოლა-პანსიონში ბატონო ზურა რატომ გახდა მაინც აუცილებელი და რატომ გადაწყვიტა საპატრიარქომ რომ მიიღო აი ამ ტიპის სკოლა-პანსიონის გაკეთების გადაწყვეტილება მოგესალმებით ჯერ კიდევ სამოქალაქო ომი რო იყო და აფხაზეთის ომი მაშინ დაიწყო აქტიურად სოციალური სამსახურის ფუნქციონირება მონასტრებმა შეიფარეს ქუჩებიდან უპატრონო ბავშვები, დაობლებული ბავშვები და შემდგომ ნელ-ნელა გარკვეულ ინსტიტუციად იქნა ეს ჩამოყალიბებული. მისი უწმიდესობა ყოველთვის ბრძანებს და ამბობს ასეთ რამეს, რომ ბავშვი უნდა იზრდებოდეს ოჯახში. ბავშვს აქვს უფლება ბედნიერი იყოს, ის უნდა იყოს ბედნიერი და სიყვარულს მშობლებისას ვერაფერი ვერ ჩაანაცვლებს. დედა უდედოდ გაზრდა ვინა თქვა შვილის, ესეა. მაგრამ როდესაც არის რაღაც ექსტრემალური სიტუაცია და გამოუვალი მდგომარეობა, ეკლესიას აქვს ესეთი თვისება, დედაა ეკლესია და მისი დამოკიდებულება თავისი შვილების მიმართ არის ისეთი როგორც დედა-შვილური. ფიქრობთ 10 წლის ბავშვი აცნობიერებს ამას ყველაფერს იმ დონეზე რომ მიიღოს გადაწყვეტილება თქვათ იყოს თქვენ სკოლა-პანსიონში? იცით როგორ არის ბავშვები ვერ წარმომიდგენია რომ პატარა ბავშვმა თვითონ გადაწყვეტოს ეს რომ უნდოდეს სადმე ეს რა თქმა უნდა უფროსებმა უნდა გადაწყვეტონ ეს ამბავი. მე ხაზგასმით მინდა გითხრათ რომ მე გულისხმობ იმ ბავშვებს რომლებსაც ყავთ მშობლები. აი სამწუხაროა ის ამბავი როდესაც მშობლები არიან და ისინი არ ცდილობენ ყველაფერი გააკეთონ იმისათვის რომ შვილი სახლში იყოს და მოიპოვო. მე გეთანხმებით თქვენ რასაც ბრძანებდით რომ სახელმწიფომაც და თვითონ მშობლებმაც იმდენად უნდა იაქტიურონ რომ ყველაფერს მიაღწიო ბავშვი დარჩეს სახლში. თუ ასეთი არ ხერხდება, მაშინ ოჯახურ გარემოსთან მიახლოებული საცხოვრისი გვაქვს ჩვენ ბედიანში მაგალითად ესეთი კომლებად არიან დასახლებული პატრიარქმა ასე გადაწყვეტა და სხვათა შორის სახალხო დამცველმა მონიტორინგი ჩაატარა და ჩათვალეს რომ საუკეთესო ბავშვთა სახლად ითვლება ეგ ამ თვალსაზრისით. გადაგვიდასტურებთ ამას მაქსიმუმად ყველაფერი კეთდება მაქსიმალურად რომ ინდივიდუალური განვითარება დადიან ექსკურსიაზე ბუნებაში ეს ყოველთვის ძალიან ძნელია ძალიან დიდი ინსტიტუციაში რომ ბავშვს უნდა გამოეყოს დრო თავისთვის ბავშვს უნდა ინდივიდუალურად მიხედო აი ძნელად აღსაზრდელი ბავშვი წეღარო ბრძანებდნენ ეს არის ბავშვის პრობლემა არ არის ეს არის აღმზრდელის პრობლემა აღმზრდელმა ვერ მოუძებნა იმას საერთო ენა და ვერ აიყოლია ეს ბავშვი და ვერ მიუდგა ისე რომ ეს ბავშვი იყოს ძნელად აღსაზრდელი ბავშვი ხომ შეიძლება იყოს ძალიან მრავალი ინტერესის მქონე ბავშვი რომელსაც აინტერესებს ბევრი რამ არის მოუსვენარი და ეს თავისთავად რატოა ესეთი გადაცემა მის მოწმედესობამ ძანა პედაგოგებს მიმართა 200 ბავშვებს ნუ დაუწერთო იმიტომ რომ ბავშვს 200 რო უწერთ თქვენ თავს უწერთ 200 სწორი გამოთქმა ეს მიდგომა არის ასეთი ვერ ვასწავლეთ, ვერ მოუარეთ, ვერ აღზარდეთ. ავიღოთ ეს დანაშაული ჩვენ თავზე და ვიფიქროთ სინერგიული მოქმედება. ჩვენ მაგალითად აბსოლუტურად მივესალმეთ იმ შემთხვევას, როდესაც ჯანდაცვის სამინისტრომაც, ვთქვათ, სახალხო დამცველის ოფისმაც, ყველა არასამთავრობო მოისურვეს, რომ საპატრიარქოს ბავშვთა ინსტიტუციებში შემოსულიყვნენ და დაეთვალიერებინათ და შეესწავლათ. იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გვაინტერესებს კანონის საწინააღმდეგოდ არაფერი არ უნდა ხდებოდეს და თუ რაიმეს მოითხოვს კანონი გვითხრან გვასწავლონ ჩაგვიტარონ ტრენინგი და ჩვენც გამოვასწავლოთ აი ეს პრაქტიკულად მაქსიმალურად გვაქვს ესეთი დამოკიდებულება ჩვენ და ყოველთვის სიხარულით ვიღებთ მათგან ამას პირდაპირ გადავალ მაშინ სახალხო დამცველის ოფისთან ყოფილა თუ არა მონიტორინგის შემთხვევები რამდენად ხშირია და უკვე სახელმწიფო როგორ უნდა ეპყრობოდეს ამ ყველაფერს ამაზე გადავალთ ცოტა მოგვიანებით თქვენი ოფისი თუ შესულა ვთქვათ საპატრიარქოს მიერ დაქვემდებარებულ სკოლა-პანსიონში და რა იქნებოდა თქვენი რეკომენდაცია ასეთ შემთხვევაში დიახ 2015 წელს და 2017 წელს
წელს დღეს დავასრულეთ როგორც გითხარით მონიტორინგი, მოიცვა როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის დაქვემდებარებაში მყოფი ბავშვთა სახლები, ასევე მუსლიმური კონფესიის მედრესეები და რა თქმა უნდა იყო განსხვავებები. ჩვენს ანგარიში აღწერილია ის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კარგი პრაქტიკებიც, რაც ზოგიერთ სახლში გვხდება და აქ იყო ბედიანი ნახსენები, რომელიც მართლაც ცდილობს, რომ ბავშვის პიროვნულ განვითარებაზე იზრუნოს სხვადასხვა აქტივობებში მათი ჩართვის გზით. ჩვენ გვქონდა ძალიან ცუდი პრაქტიკაც და გამოცდილებაც, როდესაც როგორც ანა ამბობდა, ასეთი ტიპის ინსტიტუციებში ხდება მხოლოდ ზრუნა ბავშვის კვებაზე, ბავშვის ასე ვთქვათ, ღამის გასათევ თავშესაფრის ფუნქციის მატარებელია და არ ხდება არანაირი ზრუნა ბავშვთან მიმართებით. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ ბავშვი მაქსიმალურად იზრდებოდეს ოჯახში და ოჯახთან მიახლოებულ გარემოში. როგორი პირობებიც არ უნდა შეუქმნათ ბავშვებს დიდი ზომის დაწესებულებებში, როგორც გითხარით, ვერ მოხერხდება, ფიზიკურად შეუძლებელია, რომ მისი ინდივიდუალური საჭიროებები დავაკმაყოფილოთ და ეს იყოს მისი დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის მომზადების ხელშემწყობი ან საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის ხელშემწყობი. თუმცა იყო რა თქმა უნდა განსხვავებები, მათ შორის ლიცენზირებასთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, რომ სამი სახლი თუ არ მეშლება არის უკვე ლიცენზირებული და ესეც რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს როლი უნდა დავინახოთ მთლიანად, ანუ სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ ბავშვები არადიდი ზომის ინსტიტუციებში იყვნენ, არამედ მათ შექმნა ყველა პირობა, რომ აღარ იყოს საჭიროება და აღარ იყოს მოთხოვნა ასეთი ტიპის ქმედებებზე. დამეთანხმება ყველა აქ ვსხდომი, რომ ძირითადი ფაქტორი, რატომაც ბავშვები ხვდებიან ასეთ დაწესებულებებში, არის სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები, რაზეც სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს და შესაბამისად საჭიროება მოთხოვნა აღარ იქნება, რომ ასეთ ტიპის დაწესებულებებში იყვნენ ბავშვები. მე ხარ მშობელს მინდა გადავცე მიკროფონი ბავშვის, რომელიც საპატრიარქოს სკოლა-პანსიონში სწავლობს და თქვენი мотиваცია მაინტერესებს, როდესაც თქვათ თქვენი შვილი რამდენი წლის არის თქვენი პატარა? 17-ის გახდება მალე. 17-ის გახდება, როდიდან დადის ამ სკოლა-პანსიონში და რატომ თქვენ გადაწყვიტეთ თუ მან გადაწყვიტა თვითონ? დიახ, მოგესალმებით. ამ სტუდიაში ძალიან ბევრი ითქვა ზოგადად ამ ინსტიტუციის შესახებ. და მე გაკვირვებული ვარ, იმიტომ რომ კარგი ძალიან ცოტა ითქვა სამწუხაროდ, მაგრამ ალბათ ეს სკოლა-პანსიონი გულისხმობ მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონი განსხვავდება იმ პანსიონებისაგან, რაც ჩამოითვალა დღევანდელ გადაცემაში. ჩემი შვილი სკოლაში მიიღეს არა უბრალოდ ბაზაში რეგისტრაციის საფუძველზე, არამედ მან ყველა დისციპლინაში ჩააბარა გამოცდა და დამატების გამოცდა ჩააბარა მუსიკაში. ანუ განსაკუთრებული ნიშის მქონე ბავშვებს ღებულობენ ამ სკოლა-პანსიონში და ზოგად განათლებასთან ერთად, რომელსაც ღებულობენ მართლაც მაღალ კვალიფიციური სპეციალისტებისაგან, ეუფლებიან პროფილურ განათლებასაც სახელოვნებო და სახელობო მიმართულებით, როგორც პანსიონის დირექტორმა ბრძანა. ჩემი შვილი ძალიან კმაყოფილია და პირადად მისი გადაწყვეტილებით მივიყვანი ამ სკოლაში. ჩვენ როცა გადმოსახლით თბილისში საცხოვრებლად 4 წლის წინ, ბავშვები სტუდენტები გახდნენ და მეც მზრუნველი დედა მათთან ერთად წამოვედი. ბავშვი დამრჩა სკოლაში, ანუ მერვე კლასის მოსწავლე იყო. ბევრი სკოლა ვნახე, დავათვალიერე და ისეთი სუფთა გარემო დაუშვათ, როგორც ამ სკოლაში იყო, ყველგან არ არის და დამეთანხმებით იმაშიც, რომ ქუჩაში ბავშვის უსაქმურად ყოფნას ნამდვილად ჯობია სწავლობდეს ის სკოლა-პანსიონის ტიპის დაწესებულებაში და ზოგად განათლებასთან ერთად ეუფლებოდეს პროფილურ სწავლებასაც. კი ბატონო, ეს თქვენი მოსაზრება, ეკა თქვენი მოსაზრებას გვაინტერესებს ამ თემაზე და შემდეგ უკვე სამწუხაროდ დარჩენილი დრო სწორედ რეკომენდაციებს მინდა დაუთმო და მოსაზრებებს რელიგიურ პანსიონებთან დაკავშირებით. გისმენთ ეკა. მოგესალმებით. მე განსაკუთრებულს ალბათ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მთავარი ჩვენთვის, კერძოდ საპატრიარქოსთვის არის ის, რომ ყველა ბავშვთან ინდივიდუალური მიდგომა იყოს, ამას ნელ-ნელა შეგვაქვს ეს როგორც მხოლოდ ბავშვთა სახლებში, რომელიც არ არის სკოლა-პანსიონი და არის მხოლოდ სააღმრთელო დაწესებულება, ასევე სკოლა-პანსიონებში ნელ-ნელა ვცდილობთ, რომ სახელმწიფო სტანდარტში მოექცეს ყველა და სტანდარტები ყველას გაცნობილი აქვს და მიდის მუშაობა აქეთკენ, რომ წავიდეს
ადამიანური რესურსი გამოვნახოთ ამისთვის, რომ დავამატოთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ინდივიდუალური მიდგომა განვახორციელოთ და არ იყოს მხოლოდ ყოფითი საჭიროებების დაკმაყოფილება. რა საფრთხეებს ხედავთ ანა? თქვათ აი ამ ტიპის სკოლა-პანსიონების არსებობაში. გასაგებია, ზოგადად თქვენი შეხედულება სრულიად გასაგებია, მაგრამ ასეთ შემთხვევაში თუ არის რაღაცა დამატებითი საფრთხე, რაც შეიძლება რა იქნებოდეს ამ ტიპის სკოლა-პანსიონის არსებობის შემთხვევაში. პირველი ის, რომ უკვე მტკიცებულებები არსებობს და ამ მტკიცებულებებზე დაყრდნობით ვლაპარაკობთ, როგორც საქართველოში, ისე საერთაშორისო დონეზე, რომ დიდი ზომის ინსტიტუცია ყოველთვის წარმოადგენს საფრთხეს. ეს არ არის წარმოშობილი იმის გამო, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქ ბოროტი ადამიანები მუშაობენ, არამედ ზოგადად კონცეფცია დიდი ზომის ინსტიტუციის არის საფრთხე. ბავშვის როგორც ფიზიკური, ისე ემოციური განვითარებისთვის. კანონი განსაზღვრავს კიდევაც რამდენი ბავშვი უნდა იყოს ერთ ოთახში, რამდენი კანონი არ არის იდეალური, იქ რაოდენობა, რასაც განსაზღვრავს სტანდარტი, ეს არ არის იდეალური, მაგრამ მიდის საუკეთესოსკენ, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კანონი ერთ გზაზე დგას და პრაქტიკა აბსოლუტურად საწინააღმდეგო გზაზე მიდის. ანუ კანონ გარეშეა დაწესებულებები. ასევე ჩვენ არ უნდა ავურიოთ ერთმანეთში, ვთქვათ, კონკრეტული სპეციალური ნიშნით არსებული დაწესებულებები, როგორც არის ვთქვათ, რაღაც ხელოვნების მიმართულება ან მუსიკის, თუმცა ჩვენ და მე პირადად ჩემს აზრს მოგახსენებთ, რომ არც ერთი სპეციალური მიმართულება არ უნდა იწევდეს ბავშვის ოჯახიდან გამოყვანას. ანუ დღე-ღამის განმავლობაში ბავშვი არ უნდა ატარებდეს სხვა დაწესებულებაში. უნდა არსებობდეს ისეთი მომსახურება, რომელიც ბავშვს მისცემს საშუალებას სწორედაც მიიღოს მუსიკალური განათლება, რაც ახლავს მთელ რიგ სპეციფიკურ მიმართულებებს, მაგრამ ბავშვის ამ მიზნით სახლიდან გამოყვანა ყველაზე, გამონაკლის შემთხვევებში შესაძლოა იყოს, ისიც თუ ვთქვათ, შეიძლება ამ ქალბატონის მაგალითი ყოფილიყო გამონაკლისი ვითარებაა. დისფუნქციურობის თვალსაზრისით ვიდრე სხვა დაწესებულებაში. ეს ჩემი მოსაზრებაა და არა მარტო ჩემი, ამ ლოგიკით ევროკავშირის ყველა ქვეყანაში თითქმის დაიხურა რეზიდენტული დაწესებულებები, რეზიდენტული, ანუ სადაც 24 საათის განმავლობაში ბავშვები არიან. თუმცა არსებობს სხვადასხვა პროფილური შეკრების ადგილები და ესეთი საქართველოშიც არის მრავლად. ჩემი ბოლო კომენტარსაც ვიტყვი. რეკომენდაცია კიდევ ერთხელ ვამბობ 10 წლის წინ იგივეს ვლაპარაკობდით და ეხლაც გვიწევს იგივე საუბარი. სახელმწიფომ უნდა უბრალოდ ერთხელ და სამუღამოდ აიღოს პასუხისმგებლობა ბავშვებზე, თქვას რომ პოლიტიკა იმისკენ რომ არსებობდეს ბავშვთა სახლები არ არის სწორი, ეს პირდაპირ წინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. რეზოლუციები არსებობს, რომელიც ამბობს, რომ ინსტიტუციებით თქვენ ვერ გახდებით ევროპის ნაწილი და ეს ერთ-ერთი ალბათ პოლიტიკური არგუმენტი მაინც არის, იმიტომ რომ ბავშვების კეთილდღეობის არგუმენტი სამწუხაროდ აღარ ისმის ხალხს და იქნება ეს მაინც გაიგონ და მეორე, რაც მთავარია, ლიცენზირება არ არის უბრალო სიტყვა, ლიცენზირება უნდა იწევდეს, რა თქმა უნდა, ლიცენზირების პირობებში მოთავსებას ყველა დაწესებულების, რომელიც მას ეხება და მუდმივი მონიტორინგის სახელმწიფოს მხრიდან. ბატონი ბრძანებდა, რომ მისი მიზანი იყო განსხვავებული დაწესებულების შექმნა. მე ამაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ ბატონის გარდა და ბევრი სხვა ადამიანების გარდა მრავლად მუშაობენ ამ დაწესებულებებში ადამიანები და ესე ხდებოდა წარსულში, უეცრად აღმოჩნდებოდა ერთი ადამიანი, რომელიც თურმე არასწორად იქცეოდა და ამას ეწირებოდა ხოლმე ბავშვთა სახლებში ბევრი ბავშვის მომავალი. მე ამის უშუალოდ მომსწრეც ვარ. და ეს ძალიან დიდი განსაცდელია იმ ბავშვებისთვის, რომლებსაც მე ვეღარ ვეტყვით, რომ იცით რა თქვენ კარგი მუსიკალური განათლება მიიღეთ, მაგრამ მე რა რომ თქვენზე ძალადობდნენ. მე ბავშვთა სახლები მაქვს ხედველობაში, რომელიც მრავლად იყო ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ კონკრეტულად არავის გულისხმობთ, ზოგადად არის საუბარი, ისი საშუალებაც არსებობს. რაც არ ვიცი ამას. ვერ ვიტყვი, მე რაც მინახავს, იქიდან გამომდინარე ვამბობ და რაც მინახავს არის რეალურად ის, რომ დიდი ზომის ინსტიტუციაში ბუნებრივი ოჯახთან მიახლოებული გარემოს შექმნა უბრალოდ შეუძლებელია, ძალიანაც რომ ვეცადოთ. და ბოლო წესი სახელმწიფო, მაგალითად, ესე ვთქვათ, ვიცე-პრემიერი კი არ უნდა აფინანსებდეს უკვე არსებულ დაწესებულებებს დამატებით. არამედ უნდა ამბობდეს იმას, რომ ეს დაწესებულები დღეის მდგომარეობით კი არსებობს და მე დავგეგმავ, რომ ისინი ნელ-ნელა გადავიდეს იმ იდეალურ მოდელზე, რაც არის ოჯახში ბავშვების დაბრუნება, ან ალტერნატიულ სერვისებში დაბრუნება, ეს არის, ერთი პოლიტიკა უნდა იყოს, რომელსაც არ გადაუხვევს არავინ. ამის პრობლემა გვაქვს ჩვენ დღეს რეალურად რა.
აი ეკას ისმის იდეალურად, რაზეც ახლა ვლაპარაკობთ, პირობითად ეკას და ბევრ სხვა დაწესებულებებში, მაგრამ ძირითადად გადაწყვეტილებას მიმღები პირები აბსოლუტურად აცდენილები არიან სტანდარტს და იმ საჭიროებასაც ბავშვს ჭირდება. მოდით მივუნიშნოთ ამასთან დაკავშირებით ბატონ ზურას მცირე კომენტარი და ანდრო დაამთავრებს გადაცემას სწორედ აი რეკომენდაციის. არ მინდა ესე დამთავრდეს გადაცემა და ერთი საათკივარი არ ვთქვა კიდე რომ ის ბავშვები რომლებიც სამწუხაროდ არიან კიდევ დარჩენილ ინსტიტუციებში შიშით ელოდებიან რომ გახდებიან 18 წლის და აღმოჩნდებიან ქუჩაში უდედოთ, უმამოთ, უგანათლებოთ, უპერსპექტივოთ. აი ესეც ამ სისტემის ნაწილი პრობლემაა, სწორედ ეს არის. ეს ბავშვები მოდიან ჩვენთან აქვთ კონტაქტი და ყველანაირად ვცდილობთ. ყველანაირად ამ ბავშვებზე უნდა იზრუნონ. მათზე ზრუნვა უნდა გახანგრძლივდეს, არამედ დავაბინავებთ ამ ბავშვებს. სწორედ აქ არის სახელმწიფოს როლი ძალიან მცირე კომენტარი და უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ მეუბნებიან რომ ძალიან ცოტა დრო დაგჭირა. თქვით კომენტარი. კი ბატონო. ჩვენ ყველა თავხდებით ზოგადად აქ ვინც ვართ რომ უკეთესი ქვეყანა, უკეთესი სახელმწიფო განვითარებული სტრუქტურები, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ამ ეტაპზე უკეთესი არ არის ჯერჯერობით და რაც არის ის არსებულ სიტუაციაში ის სკოლა და ის დაწესებულება და ის პირობები რაც სადაც ჩემი შვილი სწავლობს ჩემთვის აბსოლუტურად მისაღებია არც დედის გარეშეა ჩემი შვილი დარჩენილი არც მამის გარეშე არც ზრუნლობის გარეშე შეიძლება საუკეთესო შემთხვევა თუმცა ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა არ არის ქალბატონო ჩვენ ხშირად ვიკრიბებთ კვირაში ერთხელ მშობლები და აი პედაგოგების დამეთანხმებიან რომ საუბრობთ სისტემურ პრობლემებზე საუბრობთ ამიტომ ეს არ მიეკუთვნება იმ კატეგორიას შეიძლება კი ბატონო ეკა კომენტარი ნიკო კომენტარი შემდეგ ანდრო ამთავრებს უბრალოდ მინდა დავამატო და ვთქვა რომ დღეს მიხარია მე პირადად რომ ხდება ისეთი ცვლილებები სისტემაში რომ რაღაცნაირად ორივე უწყება მიხვდა იმას რომ ზრუნვა და განათლება დღეს არსებული მოდელი რაც ქვეყანაში არსებობს განუყოფელია და რაღაცნაირად რომ მოგვარდეს ამ ბავშვების მდგომარეობა ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებულია ორ უწყებას შორის თანამშრომლობა ეს ერთი და მეორე არის კიდევ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ის რომ დღეს უწყება ასევე მიხვდა და ქმედით ნაბიჯებს დგამს იმ მიმართულებით რომ სოციალური ფაქტორი არ უნდა იყოს ინსტიტუციის წინაპირობა ანუ განათლება უნდა იყოს ამ ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი და ამისთვის შესაბამისი გარემოს და სერვისების განვითარება და სოციალური ფაქტორი არ უნდა იყოს 24 საათიანი სერვისის ზრუნვის ნაწილში ბავშვების განთავსება. მადლობ ნიკო, თქვენი კომენტარი და ანდრო და დიახ, ფინანსდება სუბსიდირებულია განათლების სამინისტროდან კოლა-პანსიონი სკოლაც ჩვენს პანსიონი არ არის სუბსიდირებული. ბატონო? პანსიონი არ არის. პანსიონს თქვენი სკოლა, მაგრამ ერთად არის ეს სკოლა. ერთ შენობაში, ერთ ეზოში. ერთ სივრცეში. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ბრძანეთ 200,000 ლარის გრანტს იღებენ ისინი საკვების სახით. ამერიკელებისგან. იცით ალბათ, ხო? მაგრამ თქვენ გისმენდით, მე მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემა გაუგნებული ვარ. მე გებიცებით ყველაფერს ალბათ არ ხართ იქ ნამყოფი. რა თქმა უნდა, იმ ძირ ღერსში გეთანხმებით, თქვენ ბავშვი უნდა ცხოვრობდეს მშობელთან. მაგრამ არ გინახავთ ბორის პანსიონში რა სიტუაციაც არის და აქ ისეთ ფერებში დაიხატა, რომ მართლა გაუგნებული ვარ. გვინახავს ბატონო ჩემო. არა, ჩემო პარკეტზე არ არის, პარკეტზე კი არა. კი, მდგომარეობა და ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით, რომ ჩვენ საუბრობთ ვიღაცის მოსაზრებით ან ზოგადი შეხედულებით, მე გესაუბრებით კონკრეტულად პრაქტიკული შეფასებით, რაც ჩვენ ნახეთ და ეს ნამდვილად არ არის იდეალური მდგომარეობა და ვერც იქნება როგორი ინფრასტრუქტურაც არ უნდა მოაწყოთ თქვენ სამ. პარკეტზე და მეტლახზე არ საუბრობ, მე გეუბნებით, რომ იქ და ესე იგი უწყვეტ რეჟიმში დაყავთ ეს ბავშვები ექსკურსიაზე. არის სპორტული გამაჯანსაღებელი ტურნირები. არ წყდება მათი აქტივობა. და ის რომ არა, მაგაზე არ გესაუბრებით. მაგ პუნქტზე მე არ გესაუბრებით, გასაგებია, მესმის თქვენი პოზიცია, მაგრამ მოვბრძანდით, კარგად დააკვირდით და შეისწავლეთ იქ რა სიტუაციაც არის. ძალიან კარგი ბავშვები არიან ნინო გასული ამ მიდან. არა ჩვენ ერთი წამი ამ ბავშვების სიკარგეში ერთი წამი არ გვეპარება ეჭვი მე უბრალოდ ერთი რამ მინდა გითხრათ იქნება იქ პრობლემები რა თქმა უნდა ბევრი მაგრამ იქ ძალით გაყვანა ოჯახიდან და ასე შემდეგ
და მეორე საკითხი, ძალიან უმთავრესი საკითხი გახლავთ ის, რომ იქ მუშაობს ადამიანები. ჩვენი თანამოქალაქეები, ვინც ამ ბავშვებთან მუშაობენ, ესენი არიან გაწკრიალებული, გემრიელი სულის ადამიანები, რომლებიც თანყვებიან ამ ბავშვებს. არაფრით ვთვლი მე, რომ არაფრით არ შეიძლება მათი მოხსენება ესე, რომ ვიღაც რაღაც არა, ამ ადამიანებს არავინ სავსეა ეს ეზო რა, რომ ნახავთ სკოლა, იქ დღის ცენტრიც გაკეთდა შარშან. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ რეალური სივრცე მომავალ სეზონზე იმაუწყებლებს და აუცილებლად ჩვენ გავაკეთებთ ისე, რომ ამ დროსთვის რეკომენდაციისთვის მე ერთი წუთი აუცილებლად უნდა დავიტოვო, მანიშნეს მუსიკით რო თავდება, თუმცა ამ დრო რეკომენდაციისთვის უნდა მოგცეთ დრო. ჩვენ ამ თემას აუცილებლად მივყვებით, უბრალოდ ეს მინდოდა და მეთქვა. სწრაფად ვიზამ. დღეს რამოდენიმე მომსახურების სახის მომსახურებაზე ვილაპარაკეთ. ბავშვთა სახლის სხვა რამეა, სკოლა-პანსიონის სხვა რამეა, რელიგიური პანსიონის სხვა რამეა. ბორი აბსოლუტურად სხვა რამეა. ვერ დაგეთანხმებით ბატონო ვერაფერში. ბორი იყო ყველაზე ცუდი იქიდან რაც მე ვნახე. მრავალი მიზეზის გამო. თუნდაც იმიტომ რომ 300,000 იხარჯება 16 ბავშვზე და რა პირობებში ცხოვრობენ ვერ გეტყვით. არ არის ეს, ვერ დაგეთანხმებით ვერაფრით. ბორს თავი დავანებოთ, ბორით ცალკე შესწავლის საგანი უნდა იყოს, არა მხოლოდ სახალხო დამცველის მიერ, არამედ სხვა სტრუქტურების მიერაც. ამას ცალსახად ვაცხადებ. რაც შეეხება რელიგიურ პანსიონს, მაღალმთიან რეგიონს, დღევანდელი მოცემულობიდან გამომდინარე, ყველას აქვს არსებობის უფლება, მათთვის საჭიროა ინდივიდუალური მიდგომა და ის სტანდარტები, რომლებზეც ვსაუბრობ და რომელიც აუცილებლად უნდა არსებობდეს, ასევე ინდივიდუალურად უნდა შემუშავდეს მათთვის. დღევანდელი ცვლილებები სააღმრთელო საქმიანობის შესახებ ლიცენზირების კანონში ერთ ქვაბში ხარშავს ყველაფერს. რაც კარგია, იმას კარგავს და რაც ცუდია, იმას ტოვებს. ამიტომ საჭიროა მოუწოდებ, არ ვიცი, პარლამენტარებს, რომ სასწრაფოდ დავსხდეთ, როგორც ვიყავით შეთანხმებულები და როგორც არ მოხდა ჩემ და სამწუხაროდ და შევიმუშაოთ ცვლილებები ისე, რომ ის რაც კარგია დარჩეს, ის რაც ცუდია გაქრეს. და ეს ყველაზე მთავარი ბავშვებს უნდა მოემსახუროს ჩვენს მომავალ თაობას ძალიან სწრაფად, ძალიან მოგესალმებით და მე მინდა რომ ბატონო ანდროს დავეთანხმო. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ერთ ქვაბში ერთი კანონით არავითარი ცვლილებების უფლება რო არ კონდეს მივიღოთ. ყველა სკოლა ინდივიდუალურად არსებობს, თავისი მიზნები და ხედვა გააჩნია და ამ ხრივ კონსულტაციები ჩვენ ვინც ვმუშაობთ ასეთ სკოლა-პანსიონებში დამიჯერეთ ბევრი დადებითი, ბევრი კარგი თვისება აქვს. ძალიან ბევრი დადებითი და თქვენი გადაცემა არ ეყოფა ძალიან გთხოვთ ცალკე მოგვიწვიეთ დადებითი თვისებები აქვს ასეთი სკოლების არსებობას სოფლიოში, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, მარტო ის რა დღის რომ ამიერკავკასიაში კი არა, მთელ სოფლიოში ერთადერთი სკოლაა, სადაც განსხვავებული რელიგიის ბავშვები ერთად არიან, ერთმანეთი უყვართ, ერთად ცხოვრობენ და ერთმანეთზე ზრუნავენ. მოგბრძანდით და ნახეთ ჩვენი სკოლა-პანსიონი და თქვენ დამეთანხმებით, კი არ დააფინანსებენ და აჯილდოვებენ ასეთი სკოლის თანამშრომლებს. კანონმდებლობა გადასახედია, არა, გასაგებია. სამწუხაროდ ერთი გადაცემა როგორც წესი არ ყოფნის ერთ თემას, იმიტომ რომ სალაპარაკო ალბათ კიდევ ძალიან ბევრი დარჩა, თუმცა ჩვენ გვპირდებით რომ მომავალ სეზონზეც ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას და აუცილებლად ვისაუბრებთ იმ მთავარ ადამიანებზე, რომლებიც ჩვენთვის ყველაზე მთავრები არიან, ეს არის ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი პატარები, რომლებიც დღეს სკოლა-პანსიონებში იზრდებიან. ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. ჩვენ გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, თუმცა აქვე კიდევ ერთხელ დავაანონსებ, რომ მომავალ სეზონზე ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით. მადლობთ, ნახვამდის. თვარემ ზესა მოეშოროს, მოშორება გაანათლებს.